მოგესალმებით. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ძალიან დიდი სიხარული ის ამბავი, რომ სწორედ მე მხვდა წილად ეს მართლა პატივი, რომ დამეწყო საღამო, რომელიც ეძღვნება აკაკი ბაქრაძის იუბილეს. საქმე ის გახლავთ, რომ საჯარო გამოსვლებთან დაკავშირებით ილიას უნივერსიტეტის კედლებს ახსოვს ეს ამბავი, დიდი პრობლემები და კომპლექსები არ მტანჯავს ხოლმე, მაგრამ ეს არის ის შემთხვევა, როდესაც გულწრფელად ვღელავ და თუ შეიძლება არ მესრულოთ, ისე ვუკრავ, როგორც შემიძლია. საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც დაიბადა ეს აზრი, რომ აკაკი ბაქრაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო უნდა ყოფილიყო და მარშო სამადაშვილმა მომმართა კითხვით, ყაბულს ვარ თუ არა? ყაბულს ვარ, რა თქმა უნდა, რომელია, უბრალოდ აქ არის მეორე პრობლემა. საქმე ის გახლავთ, რომ ჩემს სამშობლოში მოგეხსენებათ, ყველას მიაჩნია ცალკეული სფეროები, რომელსაც ყველას მიაჩნია, რომ არის ჭეშმარიტების ბოლო ინსტანცია, ასეთი სფეროებია პოლიტიკა, ასეთი სფეროებია და სხვადასხვა, სადაც ყველამ ყველაფერი იცის. და ასევე აღმოაჩინა, რომ არის ერთადერთი პერსონა, რომელიც, ნუ ჩემს, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოში, რომლის შესახებ საუბრის დროსაც აუცილებლად გეუბნებიან, რომ შენ არ იცი და მე ვიცი და ახლა მოგიყვები რაშია საქმე. საქმე ის გახლავთ, რომ დამსწრე საზოგადოების უმრავლესობას ახსოვს, თუ კი არიან ახალგაზრდები, რომლებიც ამას არ მოსწრებიან, სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან გული მეთანაღრება, რომ ამას აცდით. ბატონი აკაკი ბაქრაძე ატარებდა საჯარო ლექციებს, რომლებსაც ესწრებოდა ხოლმე ბევრად მეტი ადამიანი, ვიდრე, რა ვიცი, მე სემესტრის განმავლობაში ილიას უნივერსიტეტში ყველა პროფესორი შეკრებას ერთად. და რა თქმა უნდა, ყოველ დამსწრეს აუდიტორიაში მიაჩნდა, რომ ბატონი აკაკი ბაქრაძე ყვებოდა ამ ამბებს და უხსნიდა ამ ამბებს პერსონალურად მას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი საქმე, რაც შეიძლება გაუკეთოს პროფესორმა თავის სტუდენტებს ან საჯარო მომხსენებელმა თავის დამსწრე საზოგადოებას, როდესაც შეგრძნება იმისა, რომ ეს ამბავი არის განკუთვნილი პერსონალურად შენთვის, არ ტოვებს არც ერთ სმენელს. უბრალოდ შემდგომ, როდესაც რაღაცის ანალიზზე ან რაღაცაზე უბრალოდ საუბარზე ხოლმე ლაპარაკი, აქ პრობლემას ვაწყდებით, იმიტომ რომ მავანი იწყებს ბატონი აკაკის სიტყვის ინტერპრეტირებას სწორედ ისე, როგორც გაუხარდებოდა, მეორე ამბობს, რომ ეს ასე არ არის, საბოლოოდ ჭეშმარიტებამდე მისვლა ძალიან რთული. და დღეს შესაბამისად ცოტა ვღელავ, იმიტომ რომ დანამდვილებით ვიცი, რომ აუდიტორიაში მყოფთა უმრავლესობას შეიძლება მეტი ეთქმოდეს ბატონ აკაკიზე, ვიდრე დავით და მე. უბრალოდ ერთი რამ არის, რითაც შეიძლება ასე ვთქვათ, გადავრჩით, არის ის, რომ ბატონი აკაკი არა მარტო კითხულობდა ლექციებს, არამედ ბატონი აკაკი რაც მთავარია წერდა. წერდა ბევრს და ეს მემკვიდრეობა იღბალზე შემოგვჭა. რატომღაც დარწმუნებული ვიყავი, რომ ქვემოთ იქნებოდა გასაყიდად გამოტანილი ბატონი აკაკის წიგნები, ასე ვთქვათ, საჯაროდ საგანგებოდ ამ დღისათვის, მაგრამ რახან არა, მაინც გეტყვით, რომ დიდება ღმერთ ჯერ კიდევ. აი, ფაქტაუზე მომიერ სამწყობა. აი, მეორე წელი. მაგრამ ისე თუ ასე მე ვფიქრობ, კიდე დადგება მშვენიერი დღე, როდესაც აკაკი ბაქრაძის თხზულებების ხელახალი გამოცემის პრეზენტაცია კვლავ ჩვენი უნივერსიტეტის კედლებში გაიმართება, ვიპანჭები და მემინდა, რომ ეს ამბავი ასე იყოს. მაგრამ მანამდე კი, რა თქმა უნდა, ხელი მიგვიწვდება მის ნაწერებზე და ეს არის ალბათ ყველაზე კარგი, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. დავიკითხოთ და ვნახოთ რეალურად, არა ჩვენს ბუნდოვან მეგონებებში, არამედ რეალურად რა ხდებოდა ამ ტექსტებში. საქმე ის გახლავთ, რომ პირადად ჩემი გამოცდილება, რახან მომხსენებელი ვარ თავისუფლებას მივცემ ამისას, ბატონ აკაკის ტექსტებთან გაცნობისა დაიწყო ძალიან უჩვეულოდ. ისევე როგორც ჩემი თაობის წარმომადგენელთა უმრავლესობა ერთხელ მაინც ყველა ცხოვრებაში ყოფილა ბატონი აკაკის ლექციაზე, ეს როგორ გითხრათ, ერთგვარად ბრენდი იყო, მე ბაქრაძის ლექციებზე დავდიოდი, ალბათ დამეთანხმებით ასე იყო. მაგრამ მეორეა, რომ გამიმართლა ერთხელ დავრეკე ჩვენს პროფესორ ლაშა ბაქრაძესთან, რომელიც მაშინ არ იყო პროფესორი, ლაშა ბაქრაძე იყო უბრალოდ მეგობარი, და მინდოდა მეკითხა რაღაც წერილის შესახებ, რომელთანაც გულწრფელად რო გითხრა, პირადად მე არანაირი, ასე ვთქვათ, გულის დონეზე ბმა არასოდეს მქონია. ეს გახლავთ გრიგოლ რობაქიძე, ვინაიდან ლაშა იკვლევდა გრიგოლ რობაქიძეს და გააკეთა დიდი გამოფენა გრიგოლ რობაქიძესთან დაკავშირებით, ვიფიქრე, რომ ჩინებული იქნება, თუ ლაშას რაღაცა პატარა დეტალს ვკითხა. და გამიმართლა ლაშა არ შემხვდა ტელეფონთან და იყო ბატონი აკაკი. და ასევე გამიმართლა, ალბათ რაღაცნაირად იმ წამს დავსვი კითხვა, როდესაც ბატონი აკაკი ამაზე ფიქრობდა. არც კი ვიცი, მართლა გამართლების ამბავი იყო. და მე შემიძლია ვთქვა, რომ აი მსმენელებისგან განსხვავებით, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ
გონიათ რომ ბატონი აკაკი პირადად მათ უყვებოდა, მე მქონდა ასეთი გამოცდილება, რომ აკაკი ბაქრაძე პირადად მე მარტო მე ნამდვილად მეტი არავინ ისმენ და მე ყვებოდა გრიგოლ რობაქიძის შესახებ და ეს ხმა თითქოს დარჩა. ხმა სხვა ადამიანი ძალიან ძნელად ივიწყებს. იმას რას ყვებოდა ბატონი აკაკი, მომკალით ვერ გიამბობთ, მე შემიძლია გიამბოთ ის, რაც შემდგომ წავიკითხე წიგნში და შესაბამისად მონაყოლი და წაკითხული ერთმანეთში ამემხრა. მაგრამ ეს ხმა გამომყვა ერთგვარად და როდესაც დღეს იყო საუბარი იმაზე, თუ რა მინდა რომ გავიხსენო, რაზე ვისურვებდი საუბარს, ელაპარაკებდი იმაზე, რაც ასევე დამსწრე საზოგადოებამ ალბათ ჩემზე კარგად იცის. ეს არის ორი წიგნი. ორი წიგნი, რომელიც ეძღვნება ორ ძალიან დიდ ქართველს და ორ დიდ ქართველს, რომელთა შესახებაც საუბარი გაუთავებლად შეიძლება, ილია ჭავჭავაძეს და ნიკო ნიკოლაძეს. პირველ შემთხვევაში ალბათ ეს საკმაოდ გავრცელებული ფენომენია საქართველოში, როდესაც ილია ჭავჭავაძე ბევრ ოჯახში არის არა მწერალი, პოეტი, საზოგადო მოღვაწე, არამედ ერთგვარად ოჯახის წევრი. ილიამ თქვა, ილიამ გააკეთა, როგორც ილიას პორტრეტი კიდია სახლებში. ეს ხო ანეკდოტის დონეზეა, რომ საერთო ბაბუა მყოლია, როდესაც ვიღაცა იმდენად ჩუმია, რომ ილიას ვერ ცნობს და აღმოაჩენს, რომ თაროზე ილიას პორტრეტია და უი მართლა შენ საკავს და ასე შემდეგ. მეც ასეთ სახლში ვარ გაზრდილი და ამიტომ ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ რაღაცა შეიძლება მომხდარიყო კიდე ახალი, რაც ილია ჭავჭავაძესთან დაკავშირებით რაღაც განსაკუთრებულ კიდე უფრო სხვანაერ დამოკიდებულებას გამიჩენდა. პირველად წიგნი, რომლის შესახებაც მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ, რაც არ უნდა კომიკურად ჟღერდეს, წავიკითხე გერმანულ ენაზე. გახსოვს ლაშა ეს ამბავი, ეს არის ბატონი აკაკის წიგნი ილია ჭავჭავაძე, რომელიც ითარგმნა გერმანულ ენაზე. მოდით არ ვიტყვი ამ განყენებულს ნას, ლაშა ბაქრაძე მიიღო ამ საქმეში ძალიან დიდი მონაწილეობა და პირველად ეს წიგნი ჩამივარდა ხელში და ვიყავი გერმანიაში და ვიფიქრა, მოდი წავიკითხე, თქო ძალიან უცნაური. წავიკითხე და ყველაზე უცნაური იყო ის, რომ უცხო ენაზე გადმოტანილი ტექსტიც კი უცებ გაჩნდა ეს დიდი ტალღასავი წამოვიდა ემოცია იმისა, რომ რა თქმა უნდა მიყვება არავინმე სხვა, არამედ ამას ყვება აკაკი ბაქრაძე. მერე უკვე გამოვიდა ქართულ, ჩამივარდა ხელში ქართულ ენაზე. მერე შესანიშნავი გამოცემა იყო ილუსტრირებული, რომელიც მაგ და ჩანთაში მიდევს. უბრალოდ ჩვენებას არ ექვემდებარება, იმიტომ რომ ეს წიგნი არის იმდენად, როგორ გითხრათ, გაცვეთილი და ახმარი ისეთი ამბა. მაგრამ მეორეა, რომ ეს ეს წიგნი ბიოგრაფია არ არის ბიოგრაფია იმ გაგებით, რა გაგებასაც ვდებთ ხოლმე ამ წიგში და მოგვიანებით დაახლოებით 15 წელიწადში ერთი შესანიშნავი გერმანელი ფილოსოფოსის მიერ დაწერილი ბიოგრაფიები წავიკითხე და ვნახე, როგორ აფასებდა ის თავად ამ ბიოგრაფიებს. ის ამას არ უწოდებდა ბიოგრაფიას, ის ამბობდა, რომ ეს არის აზრის ბიოგრაფია. და მე ვხდი, რომ ილიას ბიოგრაფია იყო არა მარტო ის, რომ ილია წავიდა, ჩვენ ვიცით, ილია მოვიდა, ვიცით, ილია მისწავლა იქ, ილია შეხვდა ამას, ეს იყო აზრის ბიოგრაფია, რომელიც გვიხსნიდა ილია ჭავჭავაძეს არა მარტო როგორც ადამიანს, არა მარტო კაცს, რომელიც გაიზარდა ამ და ამ გარემოში. ის არ ეხებოდა მხოლოდ მის შემოქმედებას, ის გვაჩვენებდა თითქოს ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორ ვითარდებოდა ილიას აზრი და რატომ არის საბოლოოდ ილია ის, ვიზედაც მშვიდად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ჩემი სახლის წევრია და ის ჩემი მამაა თუ რაღაც, მსგავს ვერც კი კითხვით. ძალიან ვცდილობ, რომ პათოსში არ გადავიჭრა და ძალიან ვცდილობ, რომ შეორისდებულებით არ შემოვიფარგლო და მაპატიეთ, თუ კი მეტისმეტად, ასე ვთქვათ, გრძნობების დონეზე გადავდივ. მაგრამ მეორე წიგნი, რომლის შესახებაც ასევე მინდა გითხრათ, ეს უკვე ცოტათი ჩემი სირცხვილია, იმიტომ რომ ნიკო ნიკოლაძე იყო ჩემთვის უბრალოდ დიდი ქართველი, რომელზედაც ვიცოდი, რომ დიდი ქართველია. ვიცოდი, რომ ნიკო ნიკოლაძე სასაცილოა, ვიცოდი მისი სასიყვარულო ამბები მაგალითად. და ვიცოდი, როგორ წერდა ვიღაცა ცარიელ წერილებს, იმიტომ რომ გაბუტული იყო ქალზე. ნუ ამებს აღარ ჩავაკმავდები. მაგრამ რატო იყო ნიკო ამდენად დიდი კაცი, რომ ილიას ბიოგრაფიაშიც ხომ ამბავი? რატო იყო, არ ვიცოდი. და თუ კი დიდი მეგობარი და დიდი სიყვარული ვინმე მოდეს მე შემძინა, ეს არის დიდი მადლობა ბატონ აკაკი ბაქრაძეს და ეს არის წიგნი ნიკო ნიკოლაძე, რომელიც როგორც აღმოვაჩინე, აი სულ ამ ერთი კვირის განმავლობაში, ბევრად ნაკლებად პოპულარულია, ვიდრე ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფია. არ ვიცი რატომ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არაჩვეულებრივი ილუსტრირებული გამოცემა იყო, რომელმაც თითქოს ბიძგი მისცა თავის დროზე ილიას ბიოგრაფიის ამდენად გაპოპულარულებას, ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში ნიკო ნიკოლაძის ამბის წაკითხვის შემდეგ ამოხდა, იცით, ძალიან ბევრი რამე გაცოცხლდა ჩემთვის.
გაцоцкდნენ არა მარტო არ ადამიანები, არამედ გაцоцкდა ადგილები, გაцоцкდა გარემო და რაღაცა ის მიმართაც ქონდა საკმაოდ ზედაპირული დამოკიდებულება. თითქოს ბოდიშს ვიხდი, რომ წლების განმავლობაში მე ვერ ხვდებოდი რამდენად დიდი საქმე გაკეთდა. და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი. და ყველაფერ ამის ფონზე უცებ მოხდა ერთგვარი აღრევა, რაც ალბათ ბევრ მკითხველს ემართება, როდესაც ერთი ავტორის რამდენიმე წიგნი მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. თითქოს სამი დიდი ქართველი ჩემთვის გახდა ერთნაირად დასანახი. ბატონი აკაკის თანა, როგორ გითხრათ, ერთ დროს ცხოვრობდით, ხომ? ბატონი აკაკი ჩემი მეგობრის мама იყო. აქ ცოტა უფრო შემეძლოთ საკუთარი თავისთვის უფრო ფამილიარული დამოკიდებულების უფლების მიცემა. მაგრამ სინამდვილეში თუ კი ოდესმე ვინმე გადაწყვეტს, რომ მე განყენებულად უნდა ვილაპარაკო არა ასეთი აუდიტორიის წინ, არამედ სრულიად აკაკი ბაქრაძის სახელთან არა ნაზიარები აუდიტორიის წინაშე, შეიძლება ზუსტად ისეთივე პათოსით მესაუბრო მათზე, როგორითაც ვეცდებოდი, რომ მომეყოლა, როგორი დიდი ქართველები იყვნენ, როგორი იყო ილია ჭავჭავაძე, როგორი კაცი იყო ნიკო ნიკოლაძე. და ალბათ ასევე ძალიან მშვიდად მივაყოლებდი, როგორი კაცი იყო აკაკი ბაქრაძე. მე იმედი მაქვს, რომ იქნება ოდესმე ამავე რანგის მწერალი, პუბლიცისტი და მოაზროვნე, რომელიც დაწერს წიგნს აკაკი ბაქრაძე, აზრის ბიოგრაფია, და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი წიგნი გამოვა. და თუ კი, ასე ვთქვათ, ჩემი შორის დებულებით გაჯერებული სიტყვა არა აკადემიური გახლავთ, მე ვარ მოხარული, რომ ჩემს გვერდით ის ჩემი ძირფასი კოლეგა, არაჩვეულებრივი მეგობარი დავით პაიჭაძე, რომელიც განსხვავებით ჩემგან შორის დებულებით არ შემოიფარგლება. და მადლობელი ვარ მისი. დაიწყო სიტყვა იმით, რომ შენთვის დიდი პატივი ან ჩემთვის დიდი პატივი ამაზე ლაპარაკი, ნიშნავს დაიწყო სრულად არალიტონი ფორმულით და არა რაღაც სავალდებულო სიტყვებით, რომელსაც დასაწყისში ამბობენ ხოლმე. მეტო აკაკი ბაქრაძეზე ლაპარაკი თან პატივია და თან მე ვფიქრობ საჭიროა, იმიტომ რომ ეს კაცი ცოტა მივიწყებულია დღეს და როცა მოდიოდი ვფიქრობდი ნეტა რა აუდიტორია იქნება შეკრებილი და რა, როგორც თქვენ, აქცენტების დასმა აჯობებს აუდიტორიის წინაშე. იმიტომ რომ ის სანახევრო ჩინაურული საუბარი, რომელიც შეიძლება აქ წარიმართოს, შეიძლება ჩანაცვლდეს სრულიად თავისუფლად, მაგალითად სამეცნიერო კონფერენციით, რომელზეც გამოვა, ეს მე ვიგონებ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტრადიციულ გზებს, როცა ის იუბილეებს მართავდა ხოლმე, ხო? კი არა ვარ ამის მომხრე, ან მოწინააღმდეგე. უბრალოდ ეს იყო მიღებული ტრადიცია, მიგეწყნა სამეცნიერო კონფერენცია რაიმე საკითხისთვის და აი ესე დაცალკევებულად ერთმანეთისგან გამიჯნულად, გამგეხილა, მაგალითად აკაკი ბაქრაძე როგორც თეატრის კრიტიკოსი, აკაკი ბაქრაძე როგორც კინოს კრიტიკოსი, აკაკი ბაქრაძე როგორც ლიტერატურის კრიტიკოსი, აკაკი ბაქრაძე როგორც პოლიტიკოსი, აკაკი ბაქრაძე როგორც პოლიტიკური პუბლიცისტი, აკაკი ბაქრაძე როგორც უმცირესობის შესახებ მწერალი, აკაკი ბაქრაძე როგორც ისტორიის კრიტიკოსი, როგორც კულტურის კრიტიკოსი და ასე შემდეგ. უამრავი ასპექტი შეიძლება მოვნახო ამ ადამიანის საქმიანობას, ოღონდ საქმიანობას არა მარტო ისეც, რომელიც კალამთან არის დაკავშირებული, დატოვხაც გონია, რომ ეს ყოველთვის წერდა და არასოდეს არ ბეჭდა და კი მოესწრო კომპიუტერს, მაგრამ ბეჭობას ეი ბეჭდა. არამედ მის საქმიანობასაც. მე არ ყოფილვარ მის ლექციებზე, არ ყოფილვარ ავქნა, თუმცა მახსოვს მასთან პირველი შეხვედრა წელთა კავშირში. ეს არის კოლექცია, ეს ხო მოხსენება და ამას ცოტა ხანში უფრო წულად მოვიგონებ, იმიტომ რომ ეს არა ჩემი მოგონება არ არის ეს მხოლოდ. ეს იყო პატარა გადატრიალება იმდროინდელ ქართულ საბჭოთა კრიტიკაში, თუმცა საბჭოთა კრიტიკოსად მე ის ასოც არ მიმაჩნდა. მოდი თქვა 2020 სიტყვა ბატონ აკაკიზე როგორც კრიტიკოსზე. იშვიათია ნაწერები ქართველი კრიტიკოსისა, ხასუსვამ ქართულ კრიტიკოსს, რომელსაც არ აქვს ფილოლოგიური განათლება, ეს ისტორიკოსი იყო განათლებით. და რომელიც ასე ცხადად, ასე მკაფიოდ გელაპარაკება ლიტერატურის შესახებ. ეს არ არის მარტივი ლაპარაკი. არა, ანდა შეიძლება მარტივია, მაგრამ კარგი გაგებით მარტივი. რო კითხულობ, ყველაფერი გასაგებია. მას შენ აი ეს ნელ-ნელა შრე-შრე ჩაყავხარ ტექსტის ისეთ სიღრმეში, სადაც თვითონ ჩადის,
და უწინარესად მას ტექსტში აინტერესებს აზრი, როგორც ახლა სკოლაში ამობენ, სათქმელი და ნაკლებად შედარებით ნაკლებად აინტერესებს მისი ესთეტიკური მხარე. ის არ იყო ლიტერატურა ცოდნე და ამ კუთხით ლიტერატურულ ტექსტებს ძალიან იშვიათად განიხილავდა ხოლმე. თუ განიხილავდა, ну, ლირიკას. ისიც არ იყო ხშირად კონცენტრირებული, თქვა, ხატრული სახეების, ტროპული მეტყველების ანალიზზე და სხვა. ეს ქართულ ლიტერატურაცოდნეობის და კრიტიკაში სხვისი საქმე იყო, მისი არ ყოფილა. და სწორედ ასეთ ანალიზს, სადაც ესთეტიკა არის მეორე ხარისხოვანი, ან სულაც მესამე ხარისხოვანი, ჰქონდა, მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანი ზემოქმედების ძალა იმ დროინდელ მის მსმენელზე თუ მკითხველზე, იმიტომ რომ ჩვენი ლიტერატურა, როგორც ჩანს, საბჭოთა პერიოდში საჭიროებდა განსხვავებულ საჯარო ინტერპრეტაციებს. მაგალითად, შეიძლება ბევრი თქვენგანისთვის, მე მაშინ ბავშვი ვიყავი და არაფერი არ მახსოვს, მახსოვს უბრალოდ შტაბის დილება, მერე წავიკითხე მოკლე ანგარიში იმ სიტყვისა, რაც აკიბაქრაძემ საქართველოს ტელევიზიაში წარმოთქვა, როცა განიხილავდნენ ჯაყოს ხიზნების სატელევიზიო სპექტაკლს. აი მაშინ მახსოვს კაცი, რომელიც ძალიან მშვიდად დალაგებით, მოკლე წინადადებით ლაპარაკობდა ამ რომანზე და ყველა რაღაცა ჩუმად უსმენდა. მახსოვს ამის მომდენო დისკუსიები მე რაღაცა სახლებში, ოჯახებში, ღელავდა ხალხი ჯაყოს ხიზნების ჩვენების და მე როგორ განხილვის გამო. პატარა ვიყავი, მაგრამ კი ხვდებოდი, რომ ეს იყო რაღაცა უჩვეულო იმ დროინდელი სინამდვილისთვის. 84-ში უკვე არც ისე პატარა ვიყავი, როცა გამოვიდა ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფია პირველად და ამ წელს მინდა ვკითხო, მთელი ტირაჟი ისეთი იყო, რა წიგნიც მე მქონდა, იმიტომ რომ იქ როცა უახლოვდები ილიას ყველობას 84 წელს გამოცემაში. ილიას ყველობის ამბავს და ილიას ყველობამდელ გარემოებებს ყובה იქ უკვე ის ნამდვილი ისტორიკოსია, იმიტომ ისეთ ამბებს აცოცხლებს, რაც მანამდე არავის არ გაეგონა და ყოველთვის არავის არ დაეწერა. უცებ ჩნდება რამდენიმე ცარიელი ფურცელი, სადაც ტექსტი არ არის საერთოდ. არა, ჩვენ რომ სახშებო, იმედზე ყველა ხო, არის. აი მე მქონდა ეგზემპლარი და ვერ მივაგენი სხვას და მე დავეოდე ახალ გამოცემას და წავიკითხე იქ სრულად. სადაც აი ყველაზე საინტერესო მომენტში, რომ გაინტერესებს, აი რა მოხდება, ეს გემი ჩამოვიდა, ვიღაც ახალი გვარები შემოდიან, იძაბება მდგომარეობა და უცებ 3 თუ 4 გვერდი თუ მეტი არ არის სრულიად სუფთა ფურცელი, არაფერი ტექსტიზე და არის დაბიჭდილი. გადაახტები ამას, ნუ სხვა რაღაც აქვს. წაიკითხავ და მნიშვნელოვანი ამბები უკვე მომხდარია. ძალიან საგულისხმო, რომ მისი წიგნები 80-იანი წლების მეორე ნახევრამდე გამოიცემოდა ესეთი მცირე ფორმატით. ეს ხო პატარა წიგნები, რა გაიხსენ თუ გასოთ ჯანი, მითოლოგიური ენგადი, სული ზრდა, რომელიც იყო პუტკუნა წიგნი, სკეილ წიგნი იყო, მაგრამ პატარა. აი ერთი 400 გვერდამდე იყო, მაგრამ აი ამის ნახევარი იყო დაახლოებით ამ წიგნის. არა, არ იყო მოსახერხებელი, იფურცლებოდა თან ცოტა ხელში შემოგეფურცლებოდას. ამით ეს მერე მივხვდი, რომ ეს იყო ნიშანი იმისა, რომ ამ კაცს მაინც და მაინც არ წყალობდა. მაგრამ მე მაინც გონია, რომ მისი მთავარი წიგნი არის მწერლობის მოთმინება. იმიტომ რომ ამ წიგნში, რომელიც დაწერილია 80-იანი წლების პირველ ნახევარში, რომელიც აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანს ხელნაწერშივე ჰქონდა წაკითხული, მაგრამ ჩვენ რა, ჩვენ მაშინ სტუდენტები ვიყავით და არ ვიცოდით ეგ ამბები და საქართველოში ის გამოიცა 1999-ში თუ 10-ში პირველად და 9-ში და მაშინაც გულს დამაკლდა ერთი რამ და ეს ნაკლად ჩაუთვალე ავტორს, ოღონდ ეხა მინდა ვიცოდე ცდებოდი თუ არა. იქ აკი ბაქრაძეს ბევრი რამ აქვს ნათქვამი ავტორის მითითების გარეშე. არა და ამ წიგნში მოთხრობილია რამდენიმე აი ეს მსხვილი არამზადობის შესახებ, რაც ქართულ წერილებს აქვთ ჩადენილი, ოღონდ მითითებულია, ვთქვათ, პერიოდული გამოცემა, მისი თარიღი და მეტი არაფერი. და შენ აი გულის გასკვლამდე გაინტერესებს, ვინ იყო იმის გამკეთებელი, ვინ იყო იმის მთქმელი. ჩვენ გვაინტერესებს ადამიანები. აი ამ ადამიანთა ვინაობა აკი ბაქრაძე მიცოდა კარგად და მე ვერ ხვდებოდი მაშინ, ინდობდა მათ
მაინც უფრთხილდებოდა წარსულს, არ უნდოდა ამ კივილთა ბოლომდე გაღვიძება და ჭრილობების გაცოცხლება, თუ დაუშალეს ეს და აი პირველ გამოცემაში არ ჩართა. იმიტომ რომ ამ გამოცემაშიც ყველა ფრჩილი გახსნილი არ არის. არ არის. და გული წყდება. არა, იმიტომ რომ მე ხელები ვიფშუტო და ვიღაცას უთხრობ ბაბუა შენი ცუდი კაცი. არა, არა. უბრალოდ საინტერესოა. საინტერესოა მაგალითად, აი რომ დაუარო დიდუბის პანთეონს და მოგინდეს, ვთქვათ, აი გიდათ მუშაობ დიდუბის პანთეონში, ხო? და ხედავ რაღაცა გვარებს. რომელთა მიღმაც შეიძლება საშინელი ფაქტები იმალებოდეს რა. ძირითადად ეგეთ ხალხია სამწუხაროდ. ა რატო იყო ეს ციგნი მნიშვნელოვანი? ეს ჩემი აზრით იყო საბჭოთა პერიოდში დაწერილი ყველაზე ანტისაბჭოთა და თავის ანტისაბჭოობაში ყველაზე კაფიო ციგნი. მაგრამ ის იწყება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზით. იწყება იმით, რომ ქართველმა ხალხმა წელს დააკისრა სრულად განსხვავებული მისია, რომ ეს არის პოლიტიკური ლიდერის მისია. და ჩემი აზრით, ბატონი აკაკი, შენ რა თქვდებოდა ამ მისიაში ორი პროფესიის შეუთავსებლობას? შეუძლებელია ის თვითონ ამბობს ამას. რომ შეუძლებელია ხა ნორმალურ თავისუფალ ქვეყანაში წერალი იყოს პოლიტიკური ლიდერი და მოქალაქეები, მოსახლეობა სახავდეს მას ასეთად. და იქო განმარტავს, რატო მოხდა ეს საქართველოში, რა ტრადიციები აქვს ამას პოლიტიკური ლიდერის პოეტად აღქმას და პირიქით და რატო მაინცდამაინც კიდე კომუნისტურ წარსულში ეს შენარჩუნდა ეს არა. და მეორე მხრივ ის თვითონ მე ხაუბედავ და ვიტყვი ამას, თვითონ წარმოადგენდა აი ამ კონცეფციის მარცხის განსახიერებას. იმიტომ რომ შეიძლება მას ეს თვითონ არ უნდოდა, მაგრამ იგი მიაჩნდა პოლიტიკურ ლიდერად, როცა ეს გარდაქმნა დაიწყო, რაღაც სიო დაუბერა და თავისუფლებები გაჩნდა. და მე მახსოვს სხვა ადამიანების მიერ თქმული, რომ აკაკი ბაქრაძეს ასპარეზი რომ იცე, ის ხალხს გაუძღვება. ის ერთ უწინამძღოლებს, ის იქნება პოლიტიკური ლიდერი. მან ეს ცადა ძალიან გვიან ბოლოს 1995 წელს, როცა ალბათ თვითონ ხვდებოდა, რომ გამარჯვების შანსი პოლიტიკაში, პოლიტიკურ ლიდერად მოსვლის შანსი არ ჰქონდა და მაშინდელ გაზეთში მუშაობდა და დავწერა წერილი, რომელსაც თავს მიძღვნილ სააკი ბაქრაძისადმი, ესეთი სუბუქი ირონიით დავარქვით სახელი და დავწერეთ სახელად ფრაზა, რომელთაც მან დაამთავრა ერთი თავისი კრიტიკული წერილი მარჯანიშვილის თეატრში ანა კარენინას დადგმის შესახებ. მე ნანახი მაქვს ეგ დადგმა, სადაც კოტე მახარაძე იყო კარენინი და სოფიკო ჭეურელი იყო ანა კარენინა. ძალიან სუსტი დადგმა იყო მედია კუჭოხიძის, ახლა და ანა კარენინა სცენაზე ისედაც წარმოუდგენელია და მეორეც მოკეთ ბატონი აქ იმ წერილს ამთავრებდა ასე, რომ ჩვენ ყველას თავი შეგვიძლია ვინოგეშოთ ესპანური ანდაზით, მიყვარს შეუძლებელთან ბრძოლა და დამარცხება. და ეს ანდაზა გახდა მეორე საქართველოში მოხდა ამბები, რის გამოც ეს ანდაზა გახდა ჩემი საყვარელი ანდაზა რა. და ხანდახან ავაფრიალებ ხოლმე მათ შორის საკუთარი თავის მიმართაც, ბევრი სხვის მიმართაც, რომ აზრი აქვს როგორ ჩანს შეებრძოლო შეუძლებელს მიუხედავად იმისა, რომ იცი რომ დამარცხდება. წერილსაც შეუძლებელია. ანუ? წერილსაც შეუძლებელია. ხო, ხო. ეგრე ქვია, შეუძლებელი ქვია. მე სულ მაინტერესებდა და ბატონო აქ ისე არ გაუმხელია თავის წერილებში. რატომ აეყარა მას გული პოლიტიკაზე? რა მოხდა ისეთი, რამაც მას შეუნარჩუნა პუბლიცისტობის სურვილი? მაგრამ გაუქრო პრაქტიკოსად ყოფნის სურვილი. შეიძლება მე რაღაცები არ წამიკითხავს, არ ვიცი, გამომრჩა, მაგრამ რაც წამიკითხავს, იქ ეს თითქოს და კარგად ახსნილი არ აქვს. რაღაცა მას გული ჩაუწყვეტა ამ მხრივ. ასევე ძალიან მაინტერესებს და თქვენ ხედავთ, რომ გრელოდ კითხობზე გადივარ ჩემ მეორე პროფესიიდან გამომდინარე და აკეთ ვიყურებ, მაგრამ ლაშას გულის ხო კითხვის ადრესატად.
რა გავლენა იქონია მასზე თუ რამე გავლენა იქონია ცხადია დეპუტატად ყოფნამ მოსკოვში. იმიტომ რომ იქ ის ფარაოდოქ ნახავდა ძალიან ახლო ხედით იმას თუ როგორ კეთდება სამშვიდო პოლიტიკა, რას წარმოადგენენ, რაც გადასაროთ იცოდა, მაგრამ აი ეს ხორჩესხმულს რო ხედავ, ალბათ რაღაც სხვა ეფექტი ექნება, რას წარმოადგენენ სამშვიდო პოლიტიკოსები, საბჭოთა ლიდერები, რას გვიპირებენ ისინი, როგორ გიყურებენ მის წერილებში რო ხულობ საბჭოთა კავშირის კომუნისტების, საბჭოთა კავშირის შესახებ ადგილებს აღწერებს რა არის მათი ინტერესი, რა არის ამ ინტერესების ფონზე საქართველოს ინტერესი. შეუძლებელია ეს არ გაიზიარო, შეუძლებელია არ კონდეს და მე ვიხსენებ ჩემი ბავშვობის და ახალგაზრდობის დროინდელ შტაბისტელებს, არ კონდეს აი ესეთი პატარ-პატარა წერტილოვანი გასხივოსნების განცდა. როდესაც ადამიანი უაღრესად სადაენით, უაღრესად გასაგებად, მარტივად, ისე რომ აი გაოგნებული ხარ ცალკე ამ სიმარტივით, გეუბნება იმას, რაც ერთი დიდი თურმეთი შეიძლება შენში გამოიხატოს. რომ თურმე ეს არ ვიცოდე, თურმე ეს ასე ყოფილა. და აი ამ ფონზე საინტერესოა რა განცდა ჰქონდა თვითონ მას, როცა ახლოდან დაინახა ეს მონსტრი. აი ეს საბჭოთა პოლიტიკა მართალია მისი როგორც ეხლა ერკვევა არსებობის მიწურულს, აღსასრულის პირას, მაგრამ მაინც ვერ იტყოდა ახლა თითქოს ვერავინ 99 წელს რო საბჭოთა კავშირი დაინგრეოდა. და აი უულო ჩვენ. აკი ბაქრაძე წელობის მოთხოვნებაში ამბობს, პირველივე თავში ამბობს ამას, რომ რუსეთის იმპერია დაიშლება და ეს აუცილებლად მოხდება მეოცე საუკუნის ბოლომდე. ამ საუკუნის ამბავია. და ამას ისე ამბობს რა, ვითომს არაფერი, ხო? ალბათ ეს იყო ბომბის გავარდნა სავით მაშინ. ციგნი სამწუხაროდ გვიან გამოვიდა 90-ში, როცა უკვე ყველანი ვხედავდით რომ იშლებოდა და მე ვფიქრობ რომ სათანადო დაფასება დააკლდა ადამიანს, რომელიც ამას გეუბნებოდა აცილებით ადრე. მაგრამ ეს ადამიანი იყო, რა ვიცი, ნახევრად დევნილი იყო, როგორც აქედან მოჩანს. და კარგია თუ ვინმე, მაგალითად, შემოგვაწევს სიტყვას დღევანდელ შეხვედრაში ამაზე. ანუ თვითონ არ წუწუნებს არსად თავის ტექსტებში ამის შესახებ. მე ვფიქრობ, ის ძალიან მნიშვნელოვანია 60-იან წლების სულის გაცოცხლებისათვის ჩვენში. ანუ 60-იან წლები გინდა არ გინდა იმ დაწყევლილი ქვეყნის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი დრო, რომლის მანძილზეც, დაახლოებით ესე 7-8 წლის მანძილზე ქართულ ლიტერატურაში ხდება აფეთქებები და მეორე აი ამ აფეთქებების ინერციით 70-იან წლებში რამდენიმე კიდევ ძალიან კარგი ტექსტი იწერება. როდესაც ეს კინოზე და თეატრზე, კინოთეატრი ეს კრებული გახსოვთ ალბათ, იგონებს კინოსტუდიაში მუშაობას, ერთ ძალიან საგულისხმო ფრაზა არის, რაც ალბათ კარგად გვახასიათებს. რო ეს ხალხი ვინ ჩაბმული იყო კინოწარმოებაში და მუშაობდა რა, მოკ სცენარებზე უნდა მუშაობდა რაღაცას. სამსახურში ლაპარაკობდა ყველაფერზე გარდა იმისა, რაც მათ პროფესიას ეხებოდა, ხო? რაღაცა ფიზიკაზე, ნუ ადამიანურ საქმეებში სულიად სხვადასხვა სფეროებზე, ოღონდ კინოზე არა. კინოზე არ ლაპარაკობდა. ანუ ისაც მათი საქმე იყო, არ იყო მათი ლაპარაკის საგანი. ის იყო ძალიან კარგი მთხრობელი. ამბების თხრობა შეეძლო კარგად, თუმცა ძალიან იშვიათად თუ მოუნდებოდა მხატვრული ტექსტების შექმნას. მხოლოდ ერთი ნიმუშია მე მგონი აი ამ 7 ტომეულში მისი ფიქშენის. ბატონო? 8 ტომეულში. მაგრამ მას არ ჭირდებოდა ამბების გამოგონება, საიმისოთ რომ ყოფილიყო კარგი მთხრობელი. ასეთი ამბებისა და ერთ რამე დღეს გაცნობა, როგორც 60-იან 70-იან წლების ანეკდოტებში გულისხმობ გამოუცემელ ნამდვილ ამბებს და არა რაღაცა უხუნჯობებს. ასევე გაცოცხლება ამბებისა ცოტა უფრო შორეული წარსულიდან, რომელიც იყო გამაოგნებელი პირადად ჩემთვის. საქმე ეხება 30-იან წლების გარემოს, რაც ცოცხლდება მის წინგში წერილობის მოთვინიერება.
მან ხა ვიტყვი ძალიან გაცვეთილ რაღაცას, რომ აი ეს წიგნი მაგალითად მისი რაღაცა ფრაგმენტები მიმაჩნია რომ უნდა შედიოდეს სკოლაში, გინდა ისტორიის საგანში, გინდა ლიტერატურის საგანში. იმიტომ რომ ეს არის წიგნი, რომელიც ყველაზე ჯიუტად გატრიალებს და გაიძულებს თვალი გაუსწორო შენ წარსულს. რაც გინდა ის დაასკვენი მე იმ წარსულიდან. მაგრამ ეს წიგნი გახედებს იმ წარსულისკენ. ჩვენ სამწუხაროდ არ გვეყო, სულ ახლა ხანს გამოჩნდა წიგნები, ისიც არ იყიდება, იმიტომ რომ რაღაცა გრანტით არის გამოცემული და გაყიდვა არის აკრძალული, რომელიც დოკუმენტურად გიყვება 30-იანი წლების რეპრესიების ამბავს. ასეთ მეული გამოვიდა ცოტა ხნის წინ, მაგრამ მე არ იყიდება. ჩვენი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში დევს, მაგრამ ესაც ვერ ნახავთ მაგას. აქ კერძო პირებს აქვთ რა. და შსს-ს საკუთრება. შსს-ს ბიბლიოთეკაში არის. იქ. ა ცოტა არის ასეთი ნაშრომი ამის თქმამიდა. მან მოახერხა აკიბაქაზე სკოლის ხო ფამჯერად და სრულად ეს მისაწვდომი ლეგალური წყაროებით, ეს არის ძველი გაზეთები, ძველი ლიტერატურული და არამარტო ლიტერატურული პრესა, აღადგინა 80-იან წლებში ის ჯოჯოხეთი, რაც ტრიალებდა საქართველოში. და რასაც ერთი მხრივ მოაქვს კომიკური ეფექტი, იმიტომ რომ კითხულობ წარმოუდგენლად უმწეო ლიტერატურას, სასაცილო ქართული დაწერილ ტექსტებს, და მეორე, ეს არის ტრაგიკული ეფექტი, იმიტომ რომ იცი რომ ამ ტექსტების ავტორებს ერთი რომ გაუსწორდნენ და მოსპეს, მიუხედავად იმისა, რომ რეჟიმის ერთგული მსახურები იყვნენ და მეორე მხრივ ტრაგიკულია, კიდევ უფრო ტრაგიკულია, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც აი ამ გაუმართავი ქართულით წერს გინდა კრიტიკულ, გინდა პუბლიცისტურ, გინდა პოეტურ ტექსტებს, დროის რაღაცა მცირე მონაკვეთში არის ძალაუფლების მქონე, განსაზღვრული პოლიტიკისა, კარნახავს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, ან გამოხატავს ამ გადაწყვეტილებებს და მათი ნაწერების შედეგად იქნება საზოგადოებრივი აზრი, გამოდის სასამართლო განაჩენები, რომელთაც ეს პოეტური და პროზაული თუ პუბლიცისტური ტექსტები ამაგრებენ და ისპობა ადამიანების სიცოცხლე. ამ მხრივ ეს არის ფასდაუდებელი წიგნი, მწერლობის მოთვინიერება. ამავე დროს ამ წიგნში პირველად, არ პირველად არა შეიძლება, მაგრამ ყველაზე მკაფიოდ, კაფეობის თვალსაზრისით პირველია მანამდელ წიგნებს შორის, რომ მანამდე ვერ გამოხატავდი ამ იდეას, რომ საქართველო უნდა იყოს თავისუფალი. ამას ვერ იტყვი ვერც ერთ წიგნში, რომელსაც საბჭოთა კავშირში გამოსცემდნენ. და პირველად ამ წიგნში ის ლაპარაკობს საქართველოს თავისუფლების გარდაუვალობაზე, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი დაინგრევა ამ თავისუფლებისათვის მომზადების საჭიროებაზე. და ამავე დროს ვერანაირ რესურსს ვერ ხედავს, რომ ჩვენ ამ თავისუფლებისთვის შეგვიძლია მოემზადოთ. მეცაც ვიტყვი, მას თვითონ არ აქვს ჩემი აზრით კაფეოთ გაცნობიერებული, რას ნიშნავს თავისუფლებისთვის მოემზადება. თავისუფლების წურვილი კი და იცის ჯერა და უნდა რომ ეს წმენა ჩვენ გადმოგდოს, რომ ხოლმე თავისუფლების პირობებში შეიძლება რეალისტე შეიცვალო, უკეთესი გახდე. შემოქმედებას თავისი ფუნქცია დაუბრუნდეს, წელს თავისი ადგილი ქონდეს. მაგრამ რა ტვირთები, რა პასუხისგებლობა, რა ტკივილები მოაქვს თავისუფლებას, ეს მან არ იცის და ბუნებრივია რომ არ იცის, იმიტომ რომ 1928 წელს იყო დაბადებული და მთელი ეს დრო გაატარა არათავისუფალ ქვეყანაში. და სწორედ ამიტომ, არა მიუხედავად ამისა, სწორედ ამიტომ არის განსაკუთრებით დასაფასებელი, იმიტომ რომ იყო უმცირეს თაგანი თავის თაობაში, ვინც შეფარვით თუ ღიად ატარებდა და უზიარებდა და განასახიერებდა, რაც თავარია, თავისუფლების იდეას იმ ადამიანების წინაშე, ვინც მას უსმენდნენ, ვინც მას ხვდებოდა, ვინც მას კითხულობდა. მე მგონია, რომ გარდა ამ მშვენიერი რატო მეულისა, სადაც თავი მოიყარა აკაკი ბაქრაძის გამოცემებმა, ცუდი არ იქნება თუ ჩვენ სერიოზულად განავხედავთ ამ კაცის მემკვიდრეობას და არა მარტო წერილობით. არაწერილობითი მემკვიდრეობის შესწავლა რთული საქმეა, აქ საჭირო იქნება შევაგროვოთ რაღაც მოგონებები, ხო, და მოგონებები ყოველთვის ცოდავენ ხოლმე სიზუსტის თვალსაზრისით და გავიგოთ მასზე იმაზე მეტი, ვიდრე შეუძლია ტექსტებს გავაგებინონ. ვიმეორებ, ეს არის მისი გულაცრუების ისტორია. 90-იან წლებში.
ეს გულაცრუება გამოიხატა მის სიცოცხლეში გამოცემულ ბოლო ციკლში, რომელსაც ჰქვია დაწუნებული გზა. გადასარევათი ცნობიერებდა, რომ რასაც ამბობდა, იმან განიცადა მარცხი და მე არ ვიცი ის როგორი ტკივილებით წავიდა ამ ქვეყნიდან. იმ ნიადაგზე, რომ მთელი მისი სიცოცხლის საქმე დარჩა შეუსმენელი და 1999 წელს, თუ არ ვიცი, როცა დეკემბერში, როცა ის გარდაიცვალა, საქართველოს მართავდა ხალხი, რომელიც აკიბაქრაძეს არ უყვარდა. საქართველო იყო ისევ კომუნისტების, ყოფილი კომუნისტების ხელში. ის იყო თავისუფალი, მაგრამ მას მართავდნენ ადამიანები, რომლებზეც ისევ და ისევ ძალობის მოთხოვნებაში აკიბაქრაძე წერს, რომ მათ შეუძლებელია ივარგონ თავისუფალი სახელმწიფოს მართველება. ის ძალიან პატიოსანი და პირნათელია ჩვენ წინაშე, იმიტომ რომ რასაც გვეუბნებოდა ზოგადად, ან ცოტა კონკრეტულად, პრინციპში ყველაფერი გამართლდა, მაგრამ მას მობეზრდა კასანდრად ყოფნა, როგორც ჩანს და მე უკვე ხმაც აღარა მოუღია ბოლოსკენ. მან დაინახა თავისი წინასწარმეტყველებების ახდენა, მათი სისწორე და დაინახა ისიც, რაც ხშირად ახლავს წინასწარმეტყველებებს, რომ არ უჯერებენ. ან შეიძლება კიდევ უარესი, დაინახონ, რომ წინასწარმეტყველი სწორია, სინამდვილე ადასტურებს იმას, რასაც ის განჭვრეთს და ამბობს, მაგრამ ამას გულგრილად მოეკიდა. ის იყო, დრამატული ბედის კაცი გამოდის, საკმაოდ. მე არ ვიცი, არა, უბრალოდ ვიცი, რომ მის დანატოვარში, მის მემკვიდრეობაში მთავარი სწორედ მაინც წერილობითი ტექსტებია. და ამ წერილობითი ტექსტებით, ტექსტების გარეშე, მე მგონი შეუძლებელია ჩაწუდე მეოცე საუკუნის ქართულ ლიტერატურას სულფასოვნად. და მე ახლა დაუბრუნდები იმას, რაც თავში ვთქვი და დავამთავრებ ამით ჩემ ლაპარაკს. ეს 1996 წელი. ვიყავ პირველ კურსზე და მახსოვს, სადაცმე ხე განცხადებ, რომ წერათა კავშირში იყო აკიბაქრაძის მოხსენება. რატო ვიხსენებ ამას? ვიხსენებ იმიტომ, როგორ შეიძლება იმის ხაცა ყოფა, თუ როგორ შეიძლება ადამიანთან შეხვედრამ აი მართლა გადატრიალება მოახდინოს შენში. და ეს პატარა გადატრიალება ჩემში მაშინ მოხდა, როცა მოუსმინე მის ლაპარაკს კოლხეთის ცისკრის შესახებ. იყო ეგეთი რომანი, ჩემზე უმცროსებმა ის არ იციან და წაკითხული არ აქვთ, იმიტომ რომ სასკოლო პროგრამიდან უკვე ამოღებული იყო. ადრე ერქვა ძირსიმინდის რესპუბლიკა და გააცოცხლა გამორჩილაძე, მოგეხსენება დექსატაორი, ძამაგრად. და მე დაერქვა კოლხეთის ცისკარი. და ამ კოლხეთის ცისკარზე ლაპარაკობდა აკიბაქრაძე ძალთა კავშირის ტრიბუნიდან. კოლხეთის ცისკარს ჩვენ სწავლობდით ბოლო კლასში. ეს იყო ბოლო ტექსტი, რომელიც უნდა გაგველო. 80-იან წლების შუაში მისაღებ გამოცდებზე კომისიის წევრებს უკვე საკმარისი, ასე ვთქვათ, გამოცდილება ჰქონდათ მიღებული საიმისოთ, რომ გამოცდილება კი არა, უკვე ისეთ ვითარება იყო, რომ ეგ ტექსტი აღარ შექონდათ ბილეთებში, რა იმას, სერიოზულად მაგ ტექსტს არავინ არ უყურებდა. და უცებ ჩდება კაცი, რომელიც ამ ტექსტს უყურებს სულ სხვა თვალსაზრისით. უყურებს როგორც არა როგორც დითირამს მიძღვნილს საბჭოთა ხელისუფლებისადმი, როგორც კოლექტივიზაციის საგალობელს, რომელიც უმღერის ახალ ადამიანს და ასე შემდეგ, არამედ როგორც ადამიანის დაცემის, გათახსირების, გადაგვარების, ღირსების დაკარგვის ისტორიას. და ამას გისაბუთებს იმით, რომ არავინ ამ რომანში არ იცვლის საერთოდ. ერთი პერსონაჟის გარდა, მთავარი პერსონაჟის გარდა, ყველა პერსონაჟი, რაც დასაწყისში იყო, იგივე რჩება ბოლოში, ისეთები არიან და იცვლება პერსონაჟი, რომლის გულისთვისაც დაწერილია ეს რომანი და რომელსაც ჩვენ მის მკითხველებს მაშინ, როცა ის ამ მოხსენებას კითხულობდა სკოლაში, ბავშვებს უსახავენ ზნეობრივ გმირად, ანუ თვითონ გმეხი ვაშაკიძე, რომელიც ერთი უბრალო ბიჭია დასაწყისში და ბოლოში ხდება მკვლელი. კვლელი, სხვისი ოჯახი, ოჯახის გამძარცველი, მოძალადე და სხვა. და აი ეს არის ზნეობრივი გმირი. ეს არის ზნეობრივი გმირი კომუნიზმის, გვეონებოდა მაშინ და აი მაგან შემიტრე, 18 წელს ვიყავ, და მაგან დამიტრიალა თავში რაღაცები
ეს რაღაცები ნიშნავს სათყოფნას იმისას, შეხედო ლიტერატურულ ტექსტს რა კუთხითაც გინდა იყო მისი ტრადიციული საზრესების დამამხობელი და ეძებო აი ეს ну როგორც მინიმუმ ინტელექტუალური თავშესაქცევი შენს თავში. როგორც მინიმუმ თავი დავარებოთ ღირებულებათა გადაფასებას, ეს კიდე სხვა საკითხია. შენ შეგიძლია ესთეტიკურად გაერთო, როცა მიდიხარ ლიტერატურასთან. ამის სწავლებელი სკოლაში კაცშვილი არისო და გამოთქვი რომ უნივერსიტეტშიც მეორე არისო ეგეთი ადამიანი. და ეგ შეხვედრა ანკი ბაქრაძესთან, პირველი შეხვედრა მასთან როგორც საჯარო ორატორთან და კრიტიკოსთან და მამამდე მისი რაღაცები წაკითხული მქონდა, სული ზრდა მაგალითად წაკითხული მქონდა. კიდე ერთი რამეთ იყო მნიშვნელოვანი. ის ლაპარაკობდა ზუსტად ისე როგორც წერდა. ცოტა ეგეთი ადამიანი, რომელიც ლაპარაკს უსმენ და ნაწერებს რო შეადრი, ამოჩნდება რომ ერთი ერთში იყო. ერთი ეგარი რომ ემპათიკური აქონდა ლაპარაკში, რომელიც მის ნაწერებში ქრებოდა ხოლმე, ეს არ იყო საჭირო. კარგი, მე არ ვიცი როგორ დაამთავრო ჩემი საუბარი. არანაირი შეჯამების სურვილი არ მაქვს მართლა გითხრათ. იმიტომ რომ ამ სახელს მის შემოქმედებას ის არ არის მოსაგონარი, ის არის ცოცხალი და ჭირდება პერიოდულად უფრო მეტი გაწოცხლება, შეღვიძება, ასე ვთქვათ, რათა სულ ცოტა იმ ადამიანებს, ვისაც მე-20 საუკუნის ქართული კულტურა აინტერესებთ, მივაწოდოთ ძალიან საინტერესო თვალსაზრისები, უჩვეულო თვალსაზრისები, კაფიოთ მახვილენით გამოთქმული შეხედულებები ამ კულტურის შესახებ. უწინარესად ალბათ ამითი არის ის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება პოლიტიკურ საქმიანობას, მისი როგორც აი ახალი ქართული ნაციონალიზმის ერთ-ერთი მესაფუძვლისას აქ მე ვერ გამოდგები მშელობაში. უბრალოდ ვგრძნობ, რომ მისი წვლილი აქაც კარგად აღსაწერი არის, მაგრამ როგორია ის არ ვიცი. ფაქტია, რომ მისი მიდგომები დამარცხდა 90-იან წლების მიწურულსაც კი მერე რო არაფერი თქვა. ის ნაციონალიზმი, რასაც აკი ბაქრაძე ქადაგებდა თუ წარმოადგენდა, ეროვნულ მოძრაობაშიც კი არ რეალიზებულა არათუ მერე ქართული სახელმწიფოს პოლიტიკაში. მადლობა. კითხვები, კომენტარები და შენიშვნები? ლაშა ბაქრაძე, თუ შეიძლება. უბრალოდ დაგვენახეთ. და თუ ხერხულება ხომ მომა შეგვიძლია დაკავშირებით საუბარი. მე ვთვლი რომ სხვა უნდა ელაპარაკონ ხოლმე და არა შვილებმა, იმიტომ რომ აი თქვა ადამი ბაქრაძე არ არის მხოლოდ შვილის საქმე, ამიტომ დიდი მადლობა დღევანდელ გამოსვლელებს. საქართველოსი ძალიან ხშირად ესეთ დამოკიდებულება, თუ ვიღაცა შვილი ყავს, კარგი დაყავს, კარგი ძმა ყავს, ის ასე ვთქვათ, ქართულ აზროვნებაში, ქართულ რეალობაში რჩება, თუ არა, იმიტომ რომ ესაც მიდგება ხოლმე საქართველოს საკითხი, თქვა, გამოიცეს ციგნი, სხვა თქვა, გამოიცეს შენ. კი, შესაძლებელია მე ჩემს დროს გამოცხადე, გამოიცეს კიდე თავის დროს ეს რვატომეული და მომზადებული მაქვს აი ამ რვატომეული საფუძველზე. ათტომეული ახლა უფრო თხელები იქნება, რომ ტექსტი ძალიან ბევრი დამატებული არ იქნება. მაგრამ უფრო ესეთი არა ამ სისკისა და ადვილად გადასაშლელიც, მაგრამ ნუ არ ჩანს გამოცემულობა, რადგანაც გამოცემულობი თვლიან, რომ არ იქნება ეს კომერციულად მომგებიანი. ასევე დათოსთვის და არა მხოლოდ დათოსთვის, მაგრამ ძალიან საინტერესო იქნება, რასაც დიდი ხანია ვაპირებ, რომ გამოვცე, ესეც სულად მომზადებულია. მიუხედავად იმისა, რომ სულ ცოტა ხნის წინ კიდე ვიპოვე რაღაცა მცირედი დასამატებელი მასალები და დიდი ხნის განმავლობაში თავს ვიგავებ იმის გამო, რომ ერთი ტომი, სადღაც ერთ-ერთი რვეული დაიკარგა. ეს არის მამაჩემის ჩანაწერები სხვადასხვა პერიოდის, ზოგჯერ დღიურის სახითაც, რომელსაც ვთვლი, რომ არის ძალიან საინტერესო. როდესაც მე მაგალითად უცხოეთში
დიდი ხნის განმავლობაში ვსწავლობდი, რომ ჩამოვდივი და ყოველთვის ამ დღიურებს, რომელიც მამაჩემს მაგიდაზე დახომებ, ვკითხულობდი, რომ გამეგო აი ჩემი აქ არ ყოფნის განმავლობაში რა მოხდა. და მე ამაზე ვსაუბრობდით ხოლმე. რაღაც ამბავი ვიცოდი, მაგრამ მაინც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო მამაჩემის ხედვა. გასაგურველია, უყურეთ, რომ სუბიექტურია, როგორც ყველა დღიური, როგორც ნებისმიერი ადამიანის ტექსტი. მაგრამ ძალიან ბევრს, ვისაც ახსოვს, სრულიად შეიძლება ახალი თვალი დაანახოს ის მოვლენები, რაც ხდებოდა და მართლაც ქართული ცხოვრების თითქმის ყველა მიმართულებასთან რაღაც კავშირი ჰქონდა მამაჩემს. და ვინც არ იცის, კიდე უფრო საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ წაიკითხავსა და ნახავს თუ რა ამბები ტრიალდა ჩვენს თავს. ის ადამიანები, რომლებიც ახლა გმირებად არიან გამოცხადებულები, როგორები იყვნენ სინამდვილეში, ბევრისათვის ძალიან არასასიამოვნო იქნება წასაკითხად. ჩემთვისაც არასასიამოვნო იქნება, იმიტომ რომ მემაგინებენ მის მაგივრად. მაგრამ არც ამას არ აღშავს. რადგანაც მე ვთვლი, რომ ესეთი რამები საჭირო და უცებ იმედია, რომ მალე გამოვა. მაგრამ მართლა უახლოს მომავალში მინდა რომ გავაკეთო და სამწუხარო, ძალიან მწუხარო, უბრალოდ ვერ მოახერხე რომ გამეკეთებინა აი ამ საიუბილეო დღეებისას, მაგრამ იმედია, რომ წელს ამას მაინც გავაკეთებ. ეს არის აი სწორედ ისეთი გამოცემა გავაკეთო მწერლობის მოთმინებების, სადაც ის კითხვები, რომელიც გიჩნდებოდა, რომ აი ავტორებთან დაკავშირებით, სადაც მართლაც მითითებული არის მხოლოდ და მხოლოდ თქვათ გაზეთის ნომერი და გაზეთი, ესენი უბრალოდ მეცნობერ შევძელი, გადავამოწმოთ ნომრების მიხედვითა და იქ მიუთითოთ ვისია ესა თუ ის ტექსტი. და ანუ ისე მივაწოდოთ საზოგადოებას, რომ აი გარკვეული კითხვები რამდენათაც შესაძლებელია აღარ დარჩეს. კიდევ არის საინტერესო ერთი რამ კინოს პერიოდიდან. როგორც სასცენარო განყოფილების წევრი, შემდგომში როგორც სასცენარო განყოფილების ხელმძღვანელი, ის წერდა ხოლმე რეცენზიებს შემოსულ სცენარებთან დაკავშირებით. ამ რეცენზიების მიხედვით იღებდნენ ფილმს ან არ იღებდნენ. აი ასეთი არ გადაღებული ფილმები, ანუ ცუდი რეცენზიები რაზეც დაწერა, ესენი შეგროვილი აქვს და მე ვიტყოდი, რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო ნებისმიერი ადამიანისთვის, რომ კინო უყვარს და სცენარებზე მუშაობს, თუ რატომ არ ვარგა ეს სცენარები. მაგ რეცენზიებმა დამარხეს ის ფილმები. ეხა ბევრი რაღაცა შეიძლება მაგალითად დავაბრალოთ, რომ შეიძლება ვიღაცები კონფლიქტ დაჩინო დამარხეს, მაგრამ აი მე ვთვლი, რომ მაგალითად ქართული კრიმინალური რომანი მამაჩემმა დამარხა იმის გამო, ორი თუ სამი სტატია აქვს დაწერილი, როგორც ცუდი არის 60-იან წლებში ქართული იორან ჩადუნელი და მსგავსი. და მე მგონი იმის შემდგომ ვეღარასოდეს ვეღარ აღმოცენდა ქართული კრიმინალური რომანი და შეიძლება აი ეს ბოროტი დანაშაულა ჩაუთვალოთ მას. ეს ამბავი. ბაროც თუ რამე კითხვები გაქვთ, ჩემი ძლე ასაკურველია გიპასუხოთ. აი ამ დღიურებშიც ისე და ხე ხა დღეს დიდი ყურადღება გასაგრძელებელი არის არ მიუქცევი 90 წლის თავისაც ხათა შორის ყოველწლიურად კლებულობს ინტერესი მამაჩემის მიმართ. მაგრამ წელს ახლა ორ ჟურნალისტს მივეცი რაღაცა ინტერვიუები, ყველა სამ ქართულ ჟურნალისტებს გასაგრძელებელი აინტერესებთ ხოლმე რაღაცა ისეთი ოჯახური ამბავი, რომ ვიხსენებ მამას და ასე შემდეგ, ასე მესაშენ თანყოს საუბარი. ძალიან კაი კაცი იყო, მინდა გითხრათ რა ქვია, და ძალიან კარგი мама იყო, მაგრამ აჰა, ესე ინტიმური გახსენებები და რაღაცა სულად ზედმეტად მიმაჩნია. ისე როგორც მას მიაჩნდა სულად ზედმეტად აი ამ დღიურებში და ჩანაწერებში, საერთოდ არაფერი არ არის რაღაცა აი ესეთი პირადული. რა, აი კი, რასაკვირ პირადულია ვიღაცა შეხვდა რაღაცა და ზე, მაგრამ აი ესაც საზოგადო არის, ის არის და არასოდეს არ არის რაღაცა თქვათ ოჯახური ამბავი და რამე. თავის დროზე აქ საქართველოში იყო ერთი ძალიან კარგი ავსტრო-გერმანელი მწერალი,
ამ შემთხვევაში მართლა ესეა დედის მხრით ავსტრიელი იყო, მამის მხრით გერმანელი, ორივე მხრიდან ძალიან ცნობილი წერლები არიან მისი მშობლები. კლემენს აიხი. კლემენს აიხს მე დავყვებოდი თბილისში, რაღაცები ვაჩვენემ და მერე სამწუხაროდ ძალიან ისეთ უცნაურ გარემოებებში გარდაიცვალა. მაგრამ ეხლა თუ ყვები ამ ისტორიას აკავშირი აქვს ჩვენ დღევანდელ დღესა. მერე დედამისის დღიურები გამოცემული ერთი ნაწილი მაჩუქა ერთმა ჩემმა ფსიქოლოგმა მეგობარმა და მითხრა რომ აი შეხედეო რა ქვია კლემენს აიხს როგორიო ის უნდა ქონდა ტრავმატული ბავშვობა ესეთი შობლების ხელში გაიზარდაო და დედამისის დღიურში ქალის დღიურშიო საერთოდ არ ნახსენები რომ ეს დაიბადაო და მე ვთქვი რა მომჭირს არ აქვს არაფერ და ძელი იმაზე მე დაიბადა არა მგონი ამის გამო დიდი ტრავმა გამეწერა არ ვიცი ახლა რა ქვია მაინც და მაინც კლემენს აიხს ეთო ესე მოქმედა და დედამისი კი იყო ძალიან ნევროტიკი და არის კიდეც მაგრამ ხო ასე რომ რა ვიცი, რამე თუ გაინტერესებს, სიამოვნებით გეტყვით, არა პრობლემა. ხშირად ფიქრობ ხოლმე ერთ-ერთი აი შენს კითხვასთან დაკავშირებით, კი, აი რატო წავიდე? Ну, წავიდე იმის გამო, რომ დაინახა, რომ არავინ არ უსმენდა და არ აინტერესებდა და ასე შემდეგ, ხო? მისი ნათქვამი და არ ყავდა ხალხი, რომელიც მასთან დადგებოდა ამა თუ იმ საქმეში. სხვათა შორის ამ კითხვას ძალიან ხშირად ვამხმე, რატომ აღარ იყო ასე ვთქვათ პოლიტიკასთან კავშირი, მაგრამ მისი ადგილი აღარ იყო აი პოლიტიკასთან კავშირში ეს ბოლო. ხო, ხო, ხო. მე შეიძლება მას უბრალოდ არ აღმოაჩნდა, აი მინდა შევამოწმოთ. ხო, ხო. პოლიტიკოსის ვნება არ აღმოაჩნდა. ეს თავისთავად ხარდი, ხო, ხო. კი ბატონო, არ უყარდა ნამდვილად. ჩვენც მისი მუშაობა პირველ პოლიტიკაში ცდებოდით, როცა მას უკავშირებთ ამ პოლიტიკურებს, იმიტომ რომ ის იყო პუბლიცისტი, უცნაესა. ხო. ახალებად პოლიტიკოს. მას შეიძლება პოლიტიკა ესმოდა, მაგრამ მისი სამოქმედო არ ეგ არის. ხო, კი ნამდვილად. აი ესეთი რაღაცა გარკვეული ქსელების შექმნა, ვიღაცებთან საიდუმლო საუბრები და ისინი სრულიად უცხო იყო მისთვის დასაგურელია, რასაც ჩვენ პოლიტიკას ვეძახი. მე ვისურვებდი ისეთ საქართველოს, როდესაც აი ეს რაღაცა გარკვეული ბნელი მუშაობა არ იქნება აუცილებელი იმისათვის, რომ იყო რაღაცა პოლიტიკური ფიგურა და კონდეს რაღაცა გარკვეული სურვილები შეცვალო შენს ქვეყანაში და შეძლო კიდეც ეს. აი სულ მაინტერესებს და ხო ინარი ავტოეკონომის ავტორი შევა გაგეცინოთ ახლა. ხო. არ არის სასაცილო პროსტაცია 27 წლის ნოემბერია და ვინმე პარტიგში წარმოს მოხდენის მეორე გამოცემაში 2004 წელს არაერთი ფრჩილი გახსნილია ავტორების მეკითხებულება, მაგრამ აი ამის ავტორი არა. ვეცდები რომ ბავა მითხარ. ხო, ხო. აქ ვისამდოთ გულის ნადებს და ქართული ხალხის საჭეს ბერიას ჩვენს უამაგეს. სტალინური რკინით ნაკეთ. დაჭეც. კარგი, ვეცდები რომ იპოვოთ. ხო. აი ვიცი, ეხლა სხვათა შორის ძალიან მინდა რომ ეს სწორედ რა ქვია წელს მომწრიოს თვლი რომ კარგი იქნება რომ თქვათ გერმანულათაც გამოვიდეს. და ეხლა უცა ლაიფციგის ციგნის ბაზრობაზე ვიღავ, იქ რაღაცა მოხსენება მქონდა და ამაზეც ვილაპარაკე. და მათ შორის ერთი საცდელი პატარა ათგვერდიანი თარგმანი არც თუ ისე კარგი სამწუხაროდ მაქვს და იქიდან წავიკითხე და ჩემ და გასაკვირად ძალიან კარგი შტაბიშტილება მოახდინა გერმანულ ენაზე და ძალიან კარგად აღიქვეს, სრულად გაიგეს ის იუმორიც. თუ გინდათ ესე პატარა მონაკვეთს, რომელიც გერმანელებს საუკითხეს, აგიკითხავთ რომ ცოტათი გაგართოთ. არა, გერმანულს არ ხართოთ. არ დაკტანჯოთ. ისარი, ვერ ყოფილი აქაა, მაგრამ უფრო მეტად ხო, მაგრამ უნდა გიცხრათ.
ჩემს კალენდარში ქვინის პიკეტის კალენდრის კვადრატში წერი აკაკი ბაქრაძე დაიბადა 1928 წელს. წავიკითხე ეს კალენდარში. ხო. და ძალიან კარგი გამეხარდა. პირველი რაც გამახსენე, შევედი მუზეუმის ვებგვერდზე, თქვენი მუზეუმის. კი. და ვერაფერი ინფორმაცია ვერ ამნა. მე მეჩი აკაკი ბაქრაძე 90-ი და გამოვიდა თქვენი ღონისძიება ჩემს გარო. და ესეთნაირად ის დავიკითხე და ასე მოგაგე. ასე მოგაგე. მაგრამ ჩემი შანსი უკავია გააკეთეთ. მოძებნა შეგვეგა უკეთებია. არ გამოფენ არაფერია და ის. აა, არა, არა, არ გამოკეთებია. იცი და მართლა არ მიმაჩნია საჭირო დრო შვილებმა გააკეთონ მამებზე. შვილებს მუზეუმია. არა, გასაგებია, მაგრამ მაინც ამგონია რომ ეს ასე უნდა იყოს. აი ხა მაგალითად ეს ვესაუბრე ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს გიორგის და შემომთავაზე რომ გავაკეთოთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში ვებსაკეთებს ეროვნულ ბიბლიოთეკა ამიმართულებით რაღაცა კაბინეტი აკაკი ბაქრაძის ძალიან მოხარული ვარ და ყოველმხრივ ხელ შეუწყო მართლა არ ვთვლი სანამ მე ვარ დირექტორი ლიტერატურის მუზეუმის ლიტერატურის მუზეუმში მე უნდა გავაკეთო მამაჩემის კაბინეტი ხო გასაგებია სრულიად მაგიტომ სწორედ ნამდვილად ზუსტად მაგიტომ რომ მარტო მე არ მეკუთვნის აუცილებლად აკადემიკოსი იქნებ ხელოსნობა უნდა ვიტყოდო ხა ხარიტელოსი შემიძლია ჩვენც მაგამოდეჭდილი არა ფუძე დავიტყო აუცილებლად ალბათ აი როგორც ბატონო დავითვლა, ისევე საუბრობდა როგორც წერდა და ალბათ ლექსებზე ძალიან თავისუფლად საუბრობდა. ხო, ამ ყველაფერზე და ძალიან ბევრი ადამიანი აი ამ სუფრებას როგორ აწერდა. აი ამ დეხანი განზრდეს ისეთ და კარგი. კარგი. ამის ისტორია წაჭება, კარგი. არაძლებდნენ ყოველთვის, რომ ძალიან ხშირად იკრძალებოდა, ხო? ამის გამო მაგალითად უნივერსიტეტში 80 წლების დასაწყისში თუ არ ვცდები, აი 82-ში, 83-ში, როცა დაიწერა ეს წერილობის მოთხოვნილება, მაშინ იყო გამოსვლებიც, რომ ისე დაენიშნოთ. მერე დაქვია ფაქტობრივად უნივერსიტეტიდან გაუშვეს და მაშინაც იყო ხალხი, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომელიც აი თუნდაც 87 წელს რო ილია ჭავჭავაძე გამოვიდა არ იყო თავისთავად ცხადი. პატარა ისტორიას მე მოგიყვებით, მაგრამ მაშინაც იყო ხალხი, რომელიც ცდილობდა რომ ამისათვის ხელი შეეწყო. უნივერსიტეტში ნაკლებად ვერ ბედავდნენ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისიც ვერ გაბედეს, რომ ვთქვათ, არ მიეცათ, მანამდე გამოდიოდა მაგალითად სააქტოში ძალიან ბევრი ხალხი, ხო? მე გადაიყვანეს მეორე კორპუსში. ხო, უფრო პატარაში, სადაც მართლა ძალიან ბევრი ხალხი მოდიოდა, იმდენი ხალხი იყო მართლა დღეს, ახლა სტუდენტს რო ეს მოუყო, ვერც გაიგებს საერთოდ, რომ ასეთი რამ შესაძლებელი არის. იმის გამო, რომ თანად პატარა იყო, იდგა ხოლმე მაგიდაზე. მაგრამ მაგიდაზე როდ გამის გარშემოს ბევრი ხალხი იყო ძალიან შავი. არც ერთი ფოტო არ არსებობს ამისი, რომ ადამიანმა რაღაცნაირად წარმოიდგინოს. მე მივიტანე ერთხელ ძალიან ცუდი საბჭოთა ზენიტი და ისე ბნელოდ რომ ვერ გადავიღე. მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც აი ამ მაგიდაზე იდგა ხოლმე სკამი. სკამზე იდგა და ფეხებში ეჭირა თავსლოდებს. რაც მართლა ხა დღეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი ამბავია და ჩემთვის იყო ხოლმე რაღაცა გარკვეული სპორტული ინტერესი, რომ როდესაც იყო ხოლმე აი ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთის მატჩები, მივიდოდა თუ არა ამდენი ხალხი და მაინც ბევრი ხალხი მიდიოდა. ხო, რა შეიძლება იმას, რომ აი მაინც რაღაცნაირად ცდილობდნენ ხელი შეწუ, რაღაცა გარკვეულ სტანდარტში უნდა მოხვედრილიყო ეს ამბები. აი სწორედ იმას შემდეგ, რაც უნივერსიტეტიდან ფაქტობრივად გააგდეს 82 თუ 83 წლიდან არის ესა, საზოგადოება ცოდნა, რომელიც იყო ასეთი ცოდნის გამორცელებელი საზოგადოება, ამ საზოგადოება ცოდნამ ციკლი გააკეთა მომჩევის ლექციებისა, ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული ფორმის, რომელიც უნივერსიტეტში იკითხებოდა.
და ამისათვის აძლევდნენ როგორც მაშინ ცოდნის ლექტორებს აძლევდნენ ხოლმე უბრალოდ მახსოვს სხვადასხვა მიზეზების გამო ერთ მანეთსა და 25 თეთრს ერთ საათში ხო ნუ ეს მაშინაც კი აი ამ ბევრს ნოსტალგია გსაფშტო დროს მაშინაც კი ტაქსის ფული არ იყო ტაქსის ფული ნაკლები იყო ვიდრე სახლიდან რომ მისულიყავ უნივერსიტეტად ხო, ასე რომ ასე თავისთავად ცხადი რასაკურველად იყო ეს მუდმივი პრობლემები იყო ლექციებთან დაკავშირებით. მაგრამ მაინც რაღაცა გარკვეულწილად იყო ხოლმე შესაძლებელი. რაც შეეხება ამ ილიას გამოცემას, ილიაც დაწერილი არის 80-იან წლების დასაწყისში და ნუ სანამ პერესტროიკა არ დაიწყებოდა რასაკურველი დიდი აზრი არ ჰქონდა. რომ სამი გამოცხადებაში მეტანა, მაგრამ როცა ფესტოკა დაიწყო ხა, ყველაფერს თავი რო დავნოთ, რუსეთში ძალიან ბევრი ამ იბეჭდებოდა უკვე. ხო, ჩვენთან ნაკლები. ჯერ კიდევ და 87-ში. ის 84-ია. ხო, ხო, მართალი, ხო, კი 84-ია. აა, სულ, ხო, მართალი ხა. აი, მაშინ ილია რაღაცა ნაკლები. არა, არა, კაცო. ატარა ციგნი, კი, მარა და ყველგან საქართველოს მე ვარ შენთანა. არა, მაგრამ აი ესეთი აი ეს მომენტი, რაც განსაკუთრებით აწუხებდა კომუნისტებს ბოლო ნაწილში, როდესაც კლობაზეა საუბარი, ეს არის. ხო. ხო და მაშინ იყო ესეთი ამბავი, რომ რომ ცენზურა ვერ გაიარა და არ მოეწონათ გასაკურველია და მე გამომცემლობა ნაკადულის დირექტორი თუ არ ავწდები წავიდა და ეს არის მე-19 საუკუნის ქართული პრაქტიკა. როდესაც მიდიოდნენ ხოლმე სომხური წარმოშობის ცენზორთან და შეაგდებდნენ ხოლმე ასე ვთქვათ, იადინა სომხი იყო ნამუსი, იმიტომ ქართულის ნამუსის შეგდება ვერ ხერხდებოდა. და მე-19 საუკუნეში ცხოვრობაში ესე იყო ხოლმე, ძირითადად ესაც დაუშვებდნენ უფრო სომხი ცენზორები უშვებდნენ და არა ქართველები. ხო და მაშინ მან და ხია დაახშვებინა ასე ვთქვე. ხო, დააშვებინა. მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ პატიოსანი წესიერი კაცი იყო, ბევრად უფრო ვიდრე ქართველი ცენზორი, ხო, ცხადზე ცხადი. ასე რომ ბევრი რამ ძალიან რთული იყო, ხო, ისე როგორც მაგალითად ეხა 78 წლის გამოცვლების შემდეგ მომაჩებს აქვს ნათქვა მაშინვე, რომ მეო მომხსნიან. მაგრამ არა машинве როგორც კომუნისტებმა იცოდნენ ეს ის პერიოდი აღარა ხა რო ყოფილიყო რაღაცა სტალინის პერიოდში ესეთი დემონსტრაცია ვერ ჩატარდებოდა და ვერ მშვიდობიანად მაგრამ ნუ დაშჭით машинას ჯიდნენ ხოლმე მაგრამ აი გუიან საბჭოთა პერიოდში უფრო არ უნდა გამოჩენილიყო რომ ადამიანი დაისაჯა აი ამ რაღაცისთვის ხო და მალე ვარა და მართლაც აქვე უკვე 79 წელში მე ერთი წლის შემდეგ თითქმის 80-ის დასაწყისში გაუშვეს მაგალითად თეატრიდან, ხო? სხვა მიზეზებით რასაკვირველია, ასე ეს არის ხო? ნათქვამი. ასე რომ თქვათ ესეთი ტკბილი ცხოვრება სასაკურველი არ იყო, მიუხედავად ამისა, მაინც რაღაცნაირად შესაძლებელი იყო და ძალიან ხშირად აი ვფიქრობ ხოლმე აი ამ ძველი ქართული ელიტების წარმომადგენლები განსაკუთრებით აი ახლა რო ძალიან შავბნელ როლს რო თამაშობენ ხოლმე ყოველთვის იმას უსვამენ ხას რო აი მამაჩემს მაინც ჰქონდა საშუალება რო რა უნდა და აქვე იყო თეატრის დირექტორი მანამდე იყო სასცენარო განყოფილების ისა ანუ მაინც კომუნისტებთან იყო შეგვი არის ძალიან საინტერესო მომენტია, ძალიან კარგად ჩანს თუნდაც იგივე მწერლობის მოთხენიერებაში. აი განსხვავება, როდესაც სტუდენტებს უყვები ხოლმე განსხვავებას, როგორი იყო მაგალითად, როგორი არის განსხვავება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩემის აზრით. გერმანულ ნაცისტურ ტოტალიტარიზმსა და საბჭოთა კომუნისტურ ტოტალიტარიზმს შორის არის ის, რომ გერმანიაში არ თხოვდნენ საზოგადოებას, რომ თანამონაწილეები ყოფილიყვნენ ბოროტმოქმედებისა. აქ იყო პირდაპირი მოთხოვნა, რომ ყველანი ყოფილიყვნენ თანამონაწილეები. ანუ აი ის რომ მაგალითად წერლებს წერლები უნდა დაესმინათ.
რომ უნდა მიეთითებინა თუ აი ეს არის ბოროდ მოქმედი. ის რომ ქარხნებში ადამიანები გამოდიოდნენ და იზახონდნენ უნდა დაახვრეტოთ უნდა დავიჭიროთ, გადავაცინბიროთ ვიღაცა პარტიის ლიდერები. ესეთი რამ გერმანიაში მაგალითად არ ხდებოდა. აქ იყო მიზნობრივი აი ამაზე მუშაობა, რომ ყველა თანამონაწილე ყოფილიყო ბოროდ მოქმედების. და ამიტომაც ძალიან ბევრი ქართული ინტელიგენციის წარმომადგენელი მამაჩემისაც ძალიან მტრულად არის განწყობილი, რადგანაც მან შეძლო ის, რაც ხომ ვერ შეძლეს, რომ არ იყვნენ აი ამ სისტემის ნაწილი. რასაკვირველია, რადგან 60-იან წლებში სტალინის შემდეგ ეს აღარ იყო ესეთი, თქვა, დასმენებისა და თქვა, თითის ჩვენებების დიდი ეპოქა, მაგრამ მუდმივად მიმდინარეობდა კოჭის გაგორება ხელისუფლებასა და ინტელიგენციას შორის. და ამაზე მეტყველებენ ის ტექსტებიც დღევანდელი ჩვენი ქართული ინტელიგენციისაც ძალიან კარგად, აი ძველი თაობის, რომელიც კიდევ ცოცხლები არიან, რომ როგორ თამაშობდნენ დიდი სიამონებით ხელისუფლებასთან და როგორ ტექსტებს წერდნენ. და მათთვის ძალიან არასასიამოვნოა, რომ საერთოდ არსებობდა ესეთი ადამიანი, როგორც აკაკი ბაქრაძე იყო, ჩემი საცდელი. რომელიც აჩვენებს იმას, რომ შესაძლებელი იყო სხვანაირად ყოფილიყავ. და ეს სხვანაირად ყოფნა მათ არ მოსწონთ. ხო. ხო, და დაკავშირებით, მე ერთ-ერთი მსმენელი ვარ ფაქტობრივად ფიქციებისა და იცით როგორი იყო სიტუაცია? იქ ის პარალელური ფაკულტეტი, კინომხატვრობის ფაკულტეტი იყო. კი ბატონო. მე სამეგობრობაში დავდგა ფიქციები, ჩემთან სამეგობრო მე მათემატიკოსი ვარ. აი და მე კინომხატვრობის ფაკულტეტი ეს უკვე ძალამდებურად გამოვიდა ისე რომ ცოტა მეტი აუდიტორია მიცეს. ის იყო იმ სტუდენტებისთვის განკუთვნილი ლექციები და რა ხალხისთვის აფიქირებული არც არ იყო გავარდა ხმა უბრალოდ. მოვიდიოდი და ვესწრებოდი კიბერზე ვიდეგიტი გავი. დაჭედილი ვიყავი მაგრამ მე თანდათან მიცეს ფიზიკის დიდაქტორიაში. კი ფიზიკის დიდაქტორია. რამდენი ხალხი მოვიდიოდი. იმიტომ რომ უმერ შეძლებობა მართლა ის ყوار არიან ძალათები. აინტერესებდა ხალხს და მიცეს. ეხა ბაი რაც ლექციებს შეეხება, ბავშვებს ხშირად უთქვამს, ბავშვობაში უკრავდა ძალიან კარგად ჩონგურზე, არის სურათების და ბებია ჩემი ამბობდა ხომ ყოველთვის ამბობდა ძალიან კარგად უკრავდა. და მე ამბობდა ხომ აი როცა ლექციებს კითხობდა, აი ეს სიმწერლობის მოთმინება რაღაცა გარკვეული ლექციების ციკლის შედეგია. უცერეკი და წინა სიტყვაობაში. აი რო შემეძლოსო და რა სიმწერლოში შეეძლო ჩემს აზრზე, რო შემეძლოსო ზოგჯერ აი ამ ლექსები როგორ შეგიმოდა დავამხერებდი ან ჩამბურდა ხო ეხა მართლა ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს რომ ესწრებოდნენ ამ ლექციებს ну ხშირად მოდიან ხომ ესეთი ადამიანები ჩემთან მეუბნებიან ლექციებს ესწრებოდნენ ვაუბნებიან მადლობა კარგია ხო ეს სიტუაცია რო წარმოედგინა ერთხელ ამოვდივარ ამ ჩვენს კოდეაფხაზის ქუჩაზე და მოდის ძალიან სიმპათიური ხანშესული კაცი, აი რასაც ქვია სპეტაკი თეთრი თმებით. მართლა ძალიან კაი შესახედაობისგან. მოვიდა და მეუბნება რომ მეო დავდიოდიო мама თქვენის ლექციებზეო. მეო ფაქტიოდ ლექცია ვარ გამეცდენიაო. ჩვენთან სამსახურში ყოველთვის ჩხუბობდნენ ვინ უნდა სასულიყო, მაგრამ მეო პოლკოვნიკი ვიყავ და ყოველთვის ეს იმდენს შუათ მომყვა ის უმაინდეს ის კაცი რას წერდა მე. ხმთონდა რა მოისმინა. ამ დავკითხო მართლა. არა, არა, ზოგადად აი, სუპატარა ტექსტი გითხავთ ისე რა გასახსენებლად.
დღევანდელმა მკითხველმა ალბათ არ იცის რომ იყო დრო როცა არსებობდა ეგრეთ წოდებული მუშათა გაწვევა მწერლობაში. ამაზე ოთარ ჩხეიძის მოთხრობა ავანსი გამოქვეყნდა 1987 წლის 1 მაისს ლიტერატურულ საქართველოში. რას ნიშნავს ეს? პროლეტარული მწერლობის ბოლშევიზაცია და რიგების გამოშურება ჩვენი გენერალური ლოზუნგია. დამკვრელ მუშათა ბირთვის ზრდა, ამოცანათ ამოცანა, ამ მიზნითაა წამოწყებული დამკვრელი მუშების გაწვევა პროლეტარულ ლიტერატურაში. იძლევა პასუხს კრიტიკოსი ვალერიან ლუარსამიძე. კონსტანტინე ლორთქიფანიძე დასცენს. გაწვევის მიზანი იყო ყოლოდა მრავალრიცხოვანი ლაშქარი უპარტიო მწერლებთან საბრძოლველად. დღევანდელმა მკითხველმა უნდა იცოდეს, რომ მაშინდელი პოლემიკის ენაზე უპარტიო მწერალი ნიშნავს ნამდვილ მწერალს. დასკვნა არის მკაფიო. მწერალთა რიგებში მუშების გამრავლებით უნდა მოეკლათ ნამდვილი მწერლობა. ნათლად არის გამოხატული მრწამსი. მწერლობა არ არის ნიჭიერება, არ არის აზროვნება, იგი არის პროპაგანდა. პროპაგანდა კი შეუძლია ყველას, ვინც იცის წერა კითხვა და ესმის მოცემული დირექტივის აზრი და მიზანი. სიტყვაკაზმული მწერლობას ენიჭება სკგბ აგიტპუნქტის ფუნქცია. პირველი ხუთწლედის მესამე გადამწყვეტი წელი, ეს კომპარტიის სამეთყველო ენა, წარმატებით რომ დაემთავრებინათ, ქალაქი ტულის ნომერი პირველი ქარხნის მუშების მოწოდებით მიუმართავთ ხალხი ტულის პირველი ქარხნის მუშებს მიუმართავთ შრომელებისათვის. ამ მოწოდებას დიდი ამბით გამოხმაურებია ქართველი მწერლების კრებაც. ამ კრებაზე ორატორებმა აღნიშნეს, რომ ტულის მუშების მიმართვა წარმოადგენს უდიდესი მნიშვნელობის ფაქტს. ტულის მოწინავე პროლეტარის ძახილი განსაკუთრებით იმიტომაც უფროა საყურადღებო, რომ ის უშუალოდ მოდის მუშათა წიაღიდან და გამოხატავს ყველა პატიოსანი შრომელის გულისდგმას. ტულელი მუშების პასუხად კრებას დაუდგენია. მწერალთა კლუბთან გამართოს სოციალისტური მშენებლობის ყოველი დარგის მიღწევათა გამოფენა დიაგრამების სახით. მოეწყოს სოცშეჯიბრების კაბინეტი. დაარსებული იქნას 518 ქარხნის და 1040 სატრაქტორო სადგურის სახელობის მწერალთა ბრიგადები, რომლებიც იმუშავებენ საწარმოებში და კოლექტივებში. ამ ბრიგადებს ევალება დღემდე არსებულ სუსტად მომუშავე მწერალთა ბრიგადების ბუქსირზე აყვანა. წერლებს შორის გამოცხადეს სოცშეჯიბრება, სოციალისტური მშენებლობის პროცესების და მუშათა ახალი ყოფა ცხოვრების საუკეთესოდ ასასახვად. გამოიცეს ქელტანიანი კრებული, რომელშიც მხატვრულად გაშუქებული იქნება სოციალისტური მშენებლობის მიღწევები. კრება ვალათ იღებს აწარმოოს პრაქტიკული მუშაობა ამხანაგის სტალინის ლოზუნგის „დავეუფლოთ ტექნიკას განსახორციელებლად“. შემოქმედება გაიგივებულება აგურის დამზადების პროცესთან. მწერალი მიჩნეულია მეხალმეთ, რასაც შეუკვეთა იმას, რომ დაგიმზადებს. ამ დამოკიდებულების შედეგია ის, რომ ხშირად იწევდნენ კრებებს და მწერლებს ტყავს აძრობდნენ. რატომ არ წერთ გეგმებს, რატომ არ ასრულებთო? ერთ-ერთი ასეთი კრება მოუწვევიათ 28 წლის 28 ივლისს, რომელზეც 12 მწერალი გაატარეს კრიტიკის ქარცეცხლში პროდუქციას რატომ არ იძლევითო. როგორც ცნობილია, ოთარ ანთქურის შემდეგ, თუმცა კიდევ 20 წელიწადი იცოცხლა, ილიას მხატვრული ნაწარმოები არ შეუქმნია. ახლა წარმოიდგინეთ, ხელისუფლების განკარგულებით კრება მოეწვია და ილია გაელანძღათ, რატომ არაფერს არ წერ, გეგმას რატომ არ ასრულებო. ეს ხომ გაუგონარი სისულელეა. ხოდა ეს გაუგონარი სიბრიყვე საბჭოელი მწერლის ყოველდღიური ცხოვრება. იმის გამო, რომ დღეს აშკარად არ იწვევენ მუშებს წერლობაში, ნუ რამენი ფიქრებს, რომ სიტყვაკაზმული ლიტერატურის ორი დამოკიდებულობა შეიცვალაო. დამოკიდებულობა იგივე დარჩა. შეიცვალა მისი გამოვლენის ფორმა. ფორმის გამოცვლა ორი მიზეზით მოხდა. პირველი ეს, რომ მუშათა გაწვევამ არ გაამართლა. მაგალითად 30-იანი წლების ბოლოს წერლობაში გაწვეული 280 მუშიდან წერალთა კავშირის წევრად მხოლოდ 2 დარჩენილა. დანარჩენი ისევ ქარხანაში დაბრუნებულა. წერლობა საკუთარი ხელობა ამჯობინა. მეორე ის, რომ გაწვევამ ფუნქცია დაკარგა, რა კი წერლობა დაითქვა და დათანხმდა აგიტპუნქტში თანამშრომლობას. 1980 წლის 23 სექტემბერს გაზეთმა კომუნისტმა გამოაქვეყნა ინფორმაცია: მე ვენახე და პოეტი ერთ წყობრში. იგი გვაუწყებდა, რომ იქ, სადაც ხუთ წლების დამამთავრებელი წლის გეგმების შესრულების ბედი წყდება, გაემგზავრნენო მწერლები.
ამ გზავრობას დიდი შთაბეჭდილება მოუხდენია და მის შედეგსაც დაუყოვნებლივ გავეცანით 25 სექტემბრის კომუნისტში 1980 წელს ელაპარაკი. რთველში ამ მთელი კახეთი იმხელა მოსავალია, გადამრევ, შინჯიაშვილო, ნუ თუ სტუმრისთვის გცალია. ძალიან კარგი სტუმრისთვის მგოსნები მიყვარ ძალიან, რა კი ამაგი დაფასდა, ჰაი ჰაი, რომ ძალიან. კადრებთან მუშაობაში სერიოზული ნაკლოვანებებისა და დატაცების და ბოროტმოქმედების წინააღმდეგ ბრძოლის სუსტი ორგანიზაციისათვის პარტიის რაიკომის ყოფილი პირველ მდივანს ბი შინჯიაშვილს შემდგომში სასტიკი საყვედური გამოეცხადა. გურჯაანის ღვინის საწარმო გაერთიანება მუკუზანის ნომერი 1 ღვინის ქარხანაში გაჩაღებულია დიდი ქურდობა და პარვა, თორმე ცხადია შინჯიაშვილიც უხვად იჯიბავდა. ახლა ნიშნიანიძეს გააფამხურეს და შოთარა. ხო. კი ბატონო. ეკლა ფაჩოს მაგიან შინჯიაშვილის ინტერვიუ. ვაი, სოციალია და მეღვინეობაში ციკნება. და ნუ აი ნაციონალური პოლიტიკა საგანგებო და სოფლის მეურნეობაში იმახსოვს. მეტი არა. ხონია გამოსულია. ერთი კომენტარი შედა. კი ბატონო. დავით თქვენ რომ ტრალექსი და გაინტერესებს. ხო. მოვალდი. კიდევ ერთი ამის ავტორი ვიცი გეტყვით ახლა. სიმეც ცეცხლე კიდევა ამ სიხარულსა და რაშტოს შენ სალამი, შენ დიდება, შენ ჩამოსვლას გაუმარჯოს. აბა გამოიცანი, ვინარი ავტორი და ვიცი. შაშვილის მუსიკა. დონეშვილის ლექსია სულიერ ფანტასტიკაა. დონეშვილის ლექსია. დონეშვილის. დონეშვილი არ მოსწრებია. აა დონეშვილი არ მოსწრებია. 1950 წელს ბერია ერთა ჩეჩს აა თბილისში, თბილისის არჩევნებში საბჭოთა კავშირის ნაცნაში იყო უმაღლეს საბჭოს დეპუტატად, თუმცა აქ თბილისს დაუბრუნდა. ფრანცალო უკვე 12 წელი იყო მოსკოვში გადაყვანილი. და თბილისში მას ხონდა შეხვედრა არჩევნებთან. რომელიც მახსოვს მარცხენა სანაპიროზე უფრო ისანში საქმეს. იქ მივიდა მონეშვილი და წაიკითხა მე მახსოვს ლექსი ზეპირ. მახსოვს ზეპირ. კაი ცელი ლექსია. მაგრამ ეს არ არის ლექსი როგორც ასეთი, ეს არის მისი საჩვენო გამოსვლა, ეს არის დობი დაჭრული პირი, ახლა რა დადიან ხოლმე. ყავს არა კანდიდატი, ყავს დობი დაჭრული პირი. დაახლოებით ამ რანგში გამოდის ნონეშვილი და კითხულობს ლექსს. ნონეშვილი ახალგაზრდა იქნებოდა ალბათ 25-საც არ. 50 წელს. იმიტომ რომ ეგ მოკვდა 80 წელს 72 წელს ასაკში. არა, არა, ესე პატარა, საათ 35-ის არის და 25-ის 15 წელს. ну хамеси политика მოგხსენებათ ხო ეს ბილი ბილი კარტული ცოტა მუსიკალური შეყვარ ნოტებში შეიძლება ლექსეულოთ მედიაზე რომელიც სტატუსა 1950 არა შენია ლექსებს წერდნენ ქართული პოეტები ბერიაზე და სტალინზე ვის კარგი მწერალი იყო ეხა მაგალითად გოგლა ლეონიძის ოდები სტალინზე შესანიშნავ პირს მერცხალი გამოვლენს და ჭიკჭიკა იქნება თავთან მარილი დაუდეს მარილიანი იქნება ნუ ღმერთი დაიბარა და მოდია მოგვები და საჩუქრები ან თუნდაც ახლა აქ არ არის მაგრამ თუნდაც აი ეს მუხრანის ლექსი ჭადარსეთმის ჭადარი შურის ლექსი არა, არა, ეგ ნამდვილად მუხრანისა. არა, მუხრანისა ნამდვილად ეს მაშინ გავიხსენე, როდესაც მიშა სააკაშვილი ჩავიდა მუხრანთან და იყო ის, რომ აი ეს არის, რა ქვია, мама ქართული პოეზიისა და ის კარგი მწერალი იყო მუხრანი, მაგრამ ეგეთებიც აქვს დაწერილი ცხადია. ისი ბოთები გახმართ პირველი თავის ბოთები და შორის ბოლოსი თუ განსაკუთრებით იმას რომ ყოველ გამოერიგია ტრანს გუსმადრია და რამაგლიერელები რა ის ისი პირველი ბოთა ფეთა განივარ პირველი თაობის როცა
მისი მოსვლა გასილებით უფრო ადვილი იყო და ის ხდებოდა ვიზ რომანდარა შეიძლება ეს კამერულ გარემოში როცა ის მას 1000 სტუდენტი ყავდა 1965 წელი ბატონო გაიხსენა იყო ხელოვნების მეორადი ფაკულტეტი 1965 წელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხელოვნებაცოდნების მეორადი ფაკულტეტი მეორადი ხდებოდა იმიტომ რომ შეგვიძლია გესალმოთ თქვა პერსონალური ფილოლოგიის ფაკულტეტზე და პარალელურად შემდგომ ესალმა აი ამ ფაკულტეტზე ხელოვნების მეორად ფაკულტეტზე ეს იყო საპატრიარქოს უნივერსიტეტის ჩატარდა ბატონი ერეკისა და მიზმელი ლავის აქვია შუადღეთ საბედნიეროდ კარგი იყო სტუდენტობა იყო სტუდენტობა იყო და დარბაზი სავსე იყო სტუდენტობა და ეხლა გული მეთანარგებო არ არიან იმიტომ რომ ბატონი ერეკისა ერთი ფრაზა როგორც აღმოჩნდა ეხლა არის რაც გამიდევა და რაც ცირება როგორც აღმოჩნდა თვითონ უნივერსიტეტის ლექტორი ოფიო დიდი მოყოლა ბატონი ერეკის და 80 წელში მის ლექციებს უსმენდიო და ამიტომ მან ბატონი ერეკისაც ასეთი ფრაზა ეს ჩალანც ვიზამ გაიხსენაო ჯორდან ბრუნოს თავზე ბერიშა შეხურა მაგრამ თქვა და დავიზა ბრუნოს და სხვა ესე თავის კერებ თავში თავზე დაგახურა და რომ თავში არის და დღეს იქ სამსე იყო სტუდენტობა და ეს ძალიან გამეხატა და ძალიან გულიწია რომ აქ არის სტუდენტობა და მე მგონი ახალი პროფესორი მოახერხებს ამას რომ სტუდენტობა ჩართოს იმიტომ რომ ბაბადი გულსვენერზე მეთანადრე ერთია და უნდა თქვა რა მეთანადრე ისო რატომღაც პატონერები წარმოჩინდა უფრო როგორც წერილის მოთხოვნების ავტორი ეს მაპატიერზე უფრო ყველაზე ნაკლებ მნიშვნელოვანია აი ამან თქვა შესანიშნავად უნდა დაიწეროს აზრის ბიოგრაფია აზრის ბიოგრაფია და მაშინ ეს დაიწეროს მაგარი არის იმიტომ ეს აზრის ბიოგრაფია უნდა დაიწეროს აი მოყოლებული 60 წლებიდან და მისი წიგნების მიხედვით და შეიძლება ჩამქვეს და შეიძლება იყოს არა მარტო თქვა კარგი ლიდერატორი ან საზოგადო მოღვაწე რომელიც დაინტერესებული იყო პოლიტიკის არიშებით არამედ დიდი მოაზროვნე დიდი მოაზროვნე და აი შეიძლება კოლეგებს და მეგობრებს ვიცხრა რომელსაც იზერაცია აქვს დასული ჩემი ხელმძღვანელი დაგაგი ბაქაძის შემოქმედების შესახებ აგაგი ბაქაძე ლიდერატურა მსოფლე აი ხარ სამარგელი და შვიდა დღეს გამოდიოდა რა უნდა და ვიცხრა მოდიოდა შენ საწერე მე ჩამოვიდი და ყველას დავაწერე მოგონებას მე ვთქარი რა გამოვას ისე გოგონებებით დაიწერა მისი ბიოგრაფია კიდევ ანასანავა რა ეს უნდა იყოს ეს უნდა იყოს აზრის ბიოგრაფია აზრის ბიოგრაფია და ის იყო ძალიან დიდი აზრის კაცი და იმ ციგნი რომელიც წელობით მოხერხდა დაიკავეს ამის ღირსეულადღეს მაგრამ ჩვენ თუ არ ვიყავით თავიდან თუ არ გავიაზრეთ რა გააკეთა მან ქართულ ლიტერატურაში რა გააკეთა ქართულ აზროვნებაში როგორ გამოიყენა საშენ მასალად ნევო ტრამპლინას როგორ გამოიყენა ლიტერატურა რომეთქვა აი ეს გულში ტრამპლინი, როგორც არის გააკეთოს. რომ ეს თამას ძალიან დიდი აზრები, ძალიან დიდი აზრები. არა მარტო ის რომ თავისუფლების სტაბილი დაანთო ჩვენში. მან დაანთო სტაბილი ჩვენში. საქართველოს დამოუკიდებლობა მისი ინიციატივა იყო. მისი და ხალხის. კიდე იყო რა თქმა უნდა სტაბილი. თქვა და თამაშ ხეკელი მისი თავის ხალხი. 60-იანები ძალიან მაგრები იყვნენ რა. ისეთ თაობა, ალბათ მეცხრე საუკუნის 60-იანები ფუძიები იყვნენ, მე ვიტყვი რა. იმ უკეთესი ეპოქაში ხარ. ილია ჯავჯავაძე, ილია ჯავჯავაძეს შეფერილებული ეპოქა, ალექსანდრე მეორის ეპოქა. მას უწოდებდნენ ილიას ამ ეპოქას ეპოქა ტახნაზევოვი, გლასნოსტი. აი გაიგზენთ, ეგეთი გორბაჩოვის ეპოქა. ორჯერ გამეორდა რუსეთის ისტორიაში. და ილია, როცა 60-იანებში მოძლავდა, მე მისი ტაქსევაზნელი იყო. ეს 60-იანები უფრო რთული იყო მეორე საუკუნის, მაგრამ ამოხერხა დიგმა დავამტებმა. აგაგება ქაზემ და თელმა ჩამოვა ხატრობაში ხელოვნების ძალიან ბევრ დარგში მუსიკაში და აღარ შევოდი გარეშე ის და ამიტომ მაგრამ ამაზე მაინც ქართულის აზრის საკითხი იყო აგალი ბაქაზე ზე აღარ შევოდა ჩვენში აღარ შევოდა პოზიციაზე გამსახურდია ყველა მეცოდა რომ დიდი წერარია მაგრამ ვიცით მაინც დიდოსტატის მარჯვენის გამო არადა პრაქტიკულად საკითხური არ იყო მისი დიონიზოს ღიმილიდან თვალის მოტაცება ეს აგერი ბაქაძემ წაიკითხა პირველად დინარ ზიმრიდან ფარის მოდასება და მოდავეს მათ წინში მითოლოგიური ეგათი აი აქ უკვე აი ეს სხვა რამე ეცით ეს აზურამის სხვა დონეა მან შემოიტანა ჩვენ მან გააცოცხლა 20-იანი წლების დიდი ლიტერატურა ქართულ და 10-იანი წლებისა მან პირველად ამოხსნა რომ თურმე
ჩვენს ლიტერატურას აქვს მრავალპლანიანობა. არის მითოლოგიური პლანი, მითოლოგიური პლანი და მრავალი კლასი არის და წაიკითხა დაწერა მითოლოგიური ერთადი დემნა შენგელაიზა ოზარიანის საფუძვლის შემოქმედების შესახებ. სამწუხაროდ მაშინ ვერ დაწერა გრიგოლ რობაქიძეს, რომელიც მითოსის შემომტანი იყო და პირველი ნიჩია ჩვენში, რომ ნიჩია მიმართა მოგესალება მითოს ამტიბურ სახელს და სხვადასხვა და ვერ დაწერა, რომ არ შეიძლება რობაქიძის დაწერა. ესე იგი, რა ვიცი, რა გამიხსენო, ძალიან მიჭირს, ესე იგი, დავინე შეგაწყვიტოთ, მაგრამ მისი ნებისმიერი წერილი, ნებისმიერი წერილი, კონსტანტინ ლორთქიფანიძე, რომელიც რა თქმა უნდა პირწამორდელი კომუნისტი იყო. პირწამორდელი კომუნისტი იყო და კაცი, რომლის კოლხეთის სისტარი, არ ვიცი როგორ თქვა, აი შეიძლება ეთქვას, ყირაზე დააყენა, არ ეგ ბათაცე, აი გაიცელა რატო შესანიშნავად, რომ პირველი შეხებელს იყო, მას აქვს უხისრო კაცი. მექი ვაშაკიძე, რომელსაც მე სკოლაში მასწავლებდი და თურმე დათოსთან ისწავლებოდა, მექი ვაშაკიძე. ბატონო აგარი, საკუთარ ეს არის უხისრო კაცი, ძარცვავს საკუთარ შეყვარებულს და საკუთარი შეყვარებულის ოჯახს. მაგრამ ისედა მას ჰქონდა უნარი, რომ მხატვრული ტექსტ ერთმნიშვნელოვნად კი არ დაეკითხა. იმ მხატვრულ ტექსტში რამდენიმე პლანი მოეკითხა, ესე იგი, ეხლა რომ მოდა შერეცეფციული ესე იგი. ეს იმის დამწყებია, გამიგეთ? და აი მარტო მე გუშინ რატო არის ის რაცყენი ადგილებში ეს ნაშემოთქარი. გუშინ შეთან მოვიდა ჟურნალისტი და მუამბისთვის მინდა ჩაწერა ვიღაცამ ის იყო, რომ ხოთა შევა ადრეს მოსულა ეს. ხო შეიძლება მუამბისთვის ნერვი აღერასვალი, რომ რამდენი გან რო წუთი წუნდა ხევარი. წუნდა ხევარი შემოშავდა მე აგარი ბახელი გუზარმაზად პიროვნებს ეს ერთი და მეორე ის მეუბნება ის რომ ამობდნენ რომ ამბობენო რომ ის ძალიან დიდი მოწინააღმდეგე იყო კომუნისტური წყობილების და აი სამაცხვილოა. ჯერ გამიკვიდა ძალიან რომ რაღაც ინტერნეტში მაინც წაიკითხა, რაღაც წაიკითხა და რაღაც შეგვეუბნებოდა და რომ ასე დღეს ახალგაზრდა არის ის. და ჩემი გულისხმობა გამოწეული არის იმით რომ ყველაფერი უნდა მივიღოთ დათო ბატონო, ქალბატონო, ანათქელოგრად ლაშა თუ შეიძლება ილიას უნივერსიტეტ ამინე ვიცავს შეაგროვოთ ხელმოწერები რომ გამოიწეს ბატონეული თვატონეული, იმიტომ რომ ახალგაზრდას არ აქვს გამოიწა 500 ტირაჟი. ჩემო დისერტაცია მაიერერის ქალბატონი, დაიცვა დისერტაცია. აგარი ვაფერზეზე და მე ვარ მაგრამ ვერ მოშუქებდი. რამდენიმე უნივერსიტეტმა მითხრა, უნივერსიტეტის ციგნები არ არის. დღესი დაიცვა აზრიო, დაი მან დააყენა ძიება რომ უნდა იყიდებოდეს სპეცკურსი. აგარი ვაფერზე. სპეცკურსი იმიტომ რომ ძალიან დიდია, რა. ესე იგი, სულ ეს ხვაგვარად წაიკითხა მან მთელი მესხამელი საუკუნის ქართული ლიტერატურა. ილია ჯავჯავაძე ვიცითინი მარტო იმით კი არ არის დიდი. რომ თქვა მან პირველმა თქვა რომ ის სოციალ-დემოკრატია მოკლეს ეს ვერ მაინცოდა სამზოგადოებას იწერებოდა ის ილია იმიტომ რომ სულ ეს ხვაგვარად წაიკითხა კაცი ადამიანი კაცი ადამიანი სკოლაში იყო და უმაღლეს სახელმწიფოში კაცი ადამიანი ში თავი იყო აი თავი გამოიყვანა არა თავი იყო აგალივად ხაზი მიშავს რომ აი ეს არის მეტოლოგი ქართველი და ილია წარმარავს იმიტომ რომ ქართველი იმიტომ რომ ქართველი და სხვაგვარად წაიკითხა განდეგილი, განდეგილი, რომელიც ათეისტურ თხუდად მიეჭა თავში, ლამის ქვეყნა აღარ გამოძიებ ცხენი არის საკმაოდ. ეგეთ თქვა, ეგეთ პიპილი მოკლი მადლი, ოთარანთქრივი. დიახ, სხვაგვარად წაიკითხა ოთარანთქრივი. რომელი ერთი თქვა, რომელი რომელი თქვა? მას სხვაგვარად წაიკითხა სულიკო. სულიკო, რომელიც პატრიოტულ, ან პატრიოტულ, ან რელიგიური შინაარსი. ან შეიძლება ან საფეო გერიკას ეს მოდა. აი სული, მეც მაგ რაღაცები დაწერილი და დღეს აი ჩემო ოფინო დავდგარო თქვა რომ აგარი ბათერზეო მე მაგონებსო დღეს თქვა პირველი ძალიან მოგეწონა ეს ფრაზა ახეში არის ის გოგორაო როცა მე ვენახე მოკრებს ბაკრებს მოკრებს ყურძენს მოიხნებს და შემდეგ დარჩებაო მერე კიდე ჩამოუგზა რაღაც წევრები კიდია დარჩენილი რა კიდია დარჩენილი და აგარი ბათერზე იზრება ამის საშუალებას მე არაერთი ავაგე ჩემი წიგნი ძეგლის აგარი ბათერზის მეშვეობით მე მან დატოვა აი გოგონას აქვს, გოგონას უძახი, თქვა გამთიერი სათაურის არსნა. ეს იმიტომ მომხდარ, აგარი ბათაზე დაწერა შესანიშნავი გამოკვლევა, მარაგის რაფა, ქართული ჰიმნოგრაფი, ქართული ჰიმნოგრაფიის შესახებ. ქართული ჰიმნოგრაფიის შესახებ. პავლე იგორიმ გამოსცა პირველად ქართული ჰიმნოგრაფია 1913 წელს. მე გამოსცა მეორე წიგნი, ჯერ კიდე კორნელიეზე უდელია და მადლობა სუფთის, უხრის მამა კორნელის დახმარებისათვის. მესამე ვეღარ გამოვიდა, მე კორნელიეზე და არაფერი არ ეხსნა დამიერეს რა. ხო ძალიან დიდი კაცია კორნელი ეგერიძე. დათო ბატონო ხო დამეთაფროთა რა. ერთი ინსტიტუტის საქმე გააკეთა. ერთმა კაცმა. მაგრამ არ არის ახსენი თქვა რა, რატოა მარიამი კიბე. არავის არ უხსნია თქვა ქართული
ქინოგრაფის საკის სიმბოლები. ეს ის არის ბაქაზე ბახსა მე უკვე ჩემთვის ადვილი იყო რომ გამეკეთები რაღაც დაშნებოთ და სხვა რომ ისეთი თქვა. თუმცა მან რომ ახლა საზეო მიჯნურობა ყველაზე უკვე და ყველაზე რაღაც მართალია ქონდა პორტელი ეს ეს გაკეთებული ზურგოს და მიმართებაში მაგრამ მე ჩემთვის ადვილი იყო რომ მე თქვა მე-19 საუკუნის ლიტერატურაში მომენახა ეს აგებით. ამიტომ ამ წიგნების გამოცემა ძალიან შეიძლება ბოდიში მაგრამ ამ წიგნების გამოცემა აუცილებელი. აუცილებელი ამ წიგნების გამოცემა. დაუცილებელია უბაღდეს შეტანა, იმიტომ რომ აკადემიის ბაქაზე არის მრავალმხრივი და ნაცნობია მე არ მეშინი ამის ვიზარგალიზი. ყველაზე დიდი პირველი ჯერერტი. ის არის ყველაზე დიდი სპეციალისტი ქართული ლიტერატურის ისტორიაში. ესე ყველაზე დიდი ფილოლოგი, იმიტომ რომ იდეალური მეორე ალდაშ არ ვაჟებს ფერფეს ეს არის ყველაზე დიდი ფილოლოგი, იმიტომ რომ მე-19 საუკუნის ქართული ლიტერატურის ისტორია არის მაგალითს არა, დაწერა კიდე აბაშიძე. მე ამ სპეციალისტი ეროვნების კიდე აბაშიძე დაწერა ეტიუდები. შესანიშნავია დიდი კაცი იყო კიდე აბაშიძე, მე რას მივა. შემდეგ დაწერა ვახტანგ კოტეტიშვილმა. 1925-6 გამოვიდა მისი ქართული ლიტერატურის ისტორია გენიოსი და მრავალმხრივი კაცის მოგეხსენებთ რენესანსული ტიპის მოღვაწე იყო. მოხანდაკე ფერწერი ამისი ლიტერატორი მუსიკოსი ყველაფერი იყო. აი ვახტანგ კოტეტიშვილის შემდეგ წინ არ წასულა მე-19 საუკუნის ქართული ლიტერატურის კვლევა. ეს აკადემიის ბაქაზე დააკეთა. და ეს უნდა იყოს სტუდენტებმა. თუ არ ის ქართული ლიტერატურა არ გადაიცა, ქართული ლიტერატურა ცოდნეობა და ქართული ბიბლიოთეკა ვერ განვითარდება ამის გარეშე. მაშინ მე ვიტყვი რომ გაცილებით მნიშვნელოვანია ყველაზე ამის გამოცემა. ვიდრე იმ წიგნის ის ისე რა უნდა მნიშვნელოვანია ეს წიგნი ჩემი გამოცემულია და ახლა ესაც ვიტყვი თუ არ შეგვიძლია ცოდნა. რატომღაც რუსეთის ბიბლიოთეკა იმ შეხვედრაზე არა სულ საერთშევი გადავიდა მე ზეპირას ვიცი თუ დამიჯერო თუ ავეტოვი რა ეს და ეს გადაუხედა ერთხელ შემდა ერთი კალბატონი მოვიდა და აქ მუშაობდა მაშინ პუშკინელ ქონდა მე დეკანი ვიყავი ფილოლოგის ფაკულტეტზე მითხრა აი მიმიღეო რა შეთანხმება და ფაკულტეტზეო და განს მოვიდანო და რაღაც და თანხება ის გამოკლევა დავწერო რა და ზერმე შეიძლება გამოვორჩი ხედავ უწერია სულიკო ჩვენ მითხოვდები საგანი ბაქაცის დასახელებული მიყავს მაგრამ ეს აგარი ბაქაცის სულიკო ასე ისეული ანალიზია მოწავედი ეს ახლა თქვა რომ მიიღო ადგილის იმუნიტეტში ლექსიას კითხულობს და ჰიმნოგრაფიას კითხულობს. მოწავედა ფერ ვიღაცა უთხრა იმარა რა გავიღეს მომტანე შეუკვატრო ზემიერის საგანი სხვისის მეისპიგერთან და მოტყუდებული ეს დაუბეშეს ადგილისებული გამოვიდა უნივერსიტეტში დაბეშილი ეს იმ კარბატორი ეს პროფესორია აი რეფორმშენი მიიღეს ეს რეფორმისტოს მიიღეს ეს ხალხი დაბეშილი ადგილისებული იუზერგენზე გამოსვლა და დაბეშილია ხელმეორედ დაბეშილი აკადი ბაქაძის სული ხომ ხომ უთეთ დაკაკის რა ნიშნავს? და დასახელებული ხავს ეს სკოლის ეს ასე ხდება ხო და გიგოწოდე? უხვათ ვიცი ეგეთი შემთხვევა. და ესე იგია, ასე აღმოჩნდა ვერ და ქართული ფილოლოგიური მეცნიერება ვერ განვითარდება აკადემიის ფესტივალის გარეშე და არ შეიძლება 500 სალი იყოს, იმიტომ რომ ეს ქაბატონი ელიონი, მაგალითად, მე 1000 სალი მომცა ახლობლებში. მე და ლეონ ბრეგაზიმ შემოდგინეთ რაღაც წინი აკადემიის ფესტივალის და მე და ლეონს მომცა. ნუ 500 სალი ეს არაფერი და დღეს უმაღლესი სკოლა არის თავსავს და კიდე უნდა დავუმატოთ ალბათონას დილემა იყოს ის დაწეს აკადემიის ბაქაზის აზროვნების ფილოსოფიის ინტერვიუში აზრი იყო მთავარი ერთხელ თქვა ქართული ლიტერატურის განვითარებისათვის საჭირო სამი რამ პირველი აზროვნების განთავისუფლება მეორე აზროვნების განთავისუფლება მესამე აზროვნების განთავისუფლება თქვენის ხოლმე ისეთ ჩვენი აზროვნების განთავისუფლებას ემსახურებოდა თუმცა მისი მრავალმხრივობა სახეზია და აი ეს მრავალმხრივობა უნდა წარმოჩინდეს და თუ შეგიძლიათ პროფესორების ამდენით მე უკვე გავდივარ ამ ასპარეზიდან და გასულიცავ ფაქტობრივად ამ სპეციფიკური შემოიღეთ ან რაღაცა უთხარით ქვეყნოს იმიტომ რომ აუცილებლად უნდა იქნეს შემოღებული ელემენტარულად ხალხმა არის ის რომ თქვა არსებობს მითოლოგიური ეგადი არის ის რომ არსებობს ქინოგრაფიაზე გამოკვლევა ეს არის ის სტუდენტებმა და ეს მათი ბრალი არ არის ეს არის ლექტორების და კიდევ იმ სამწუხო რომ ფაქტს ვერ არ არის ხელმისაწვდომი აკადემიის ბაქაზის აი ეს ვარტო მეორე და მე ვთხოვ თქვენ რომ შანხელოზერები შევდოთ ხოთ ხელისუფლებას ანუ რომ სასწრაფოდ გამოიჯეს ეს ატომური აი ეს იქნება მისი ფონის ყველაზე დიდი პატრიოტი ბოდიში შეგაცნინთ რა